მოვლენების რეალური შეფასება გლობალური პოლიტიკის გამოწვევები რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად მოგესალმებით ძვირფასო 聽ელო მაყურებლებო და რადიო მოსმენელო ეთერშია ტელერადიო კომპანია ჯორჯიან ტაიმსის რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილი ვარ და დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ლევან პირველი ვილაპარაკებთ როგორც საქართველოს ის ამ სოფლიოში მიმდინარე პროცესებზე გეოპოლიტიკურ გამოწვევებზე რომელიც სოფლიოშია და საქართველოს წინაშე რა არჩვნე არჩვონია გასაკეთებელი საქართველოს ხრიდან რომ არ მოხდეს გეოპოლიტიკურ ქარიშხალში ლევან მოგესალმები მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან ხარ მოდით პირდაპირ საქართველოს პოლიტიკით დაიწყოთ ყველა შენ მსმენელს და მაყურებს კიდე პირდაპირ საქართველოს თი დაიწყოთ გუშინ და არსეს პარტია ახლები ხა სასაცილო სიტყვა ახლები სიტყვა გახდა ახალი უკვე გვარამია, რომელიც იყო პროკურორი და სააკაშვილის ერთ-ერთი ჯალათი და შემდეგ ზონდერ მედია ბრიგადის თავჯდომარე უწევდა არს პარტია და დარქვა ახალი. და მეორე ნიკამელია, რომელიც იყო სააკაშვილის ასევე ზონდერი და შემდეგ პარტიის თავჯდომარე ამანაც და ნიკა გვარამიამაც გადაצვიდა გედისთან ერთად და არსონ პარტია ახლები. და გედივინური ფოფხაძე გედი რომელიც ოცნებაში იყო ხო ნუ ჩვენ და მე ეს თქვი ნიკას პლიუს ნიკას პლიუს ნიკა უდრის გედის ეგრე გამოვიდა ხო ქართული პოლიტიკის ავანჩავანი შენ რა შეფასება შეიძლება მისცე რომ აი რაც სააკაშვილი აღარ არის 2012 წლიდან 12 წელი გავიდა ხო მე-13 წელი დაიწყო და амдрос национаლური მოძრაობა რომელიც ხადა ტრანსფორმაციას განიცდის როგორც муტანტური რაღაცა დაჯგუფება хан ერთ თავს გამოყობს მარჯვნივ хан მეორე თავს მარცხნივ ხანი ბოკერიას თავით გამოდის хан ვაშაძეთიაღმაშენებლის თავით ხანი მის თავით ხანამის თავით და ერთი სიტყვით ეს ტიპები ჟარგონული თუ თუი იჩითებიან მარადიულ ეროვნულ მოძრაობად რომელსაც სხვადასხვა სახელს არქმევენ ჰიドラ როიყო ხო გახსოვს სხვადასხვა თავები როკონდა დაახლობით ეგრე ერთი რაღაცა ხდება და რამგანა პიროვა შენი აზრით ეს ყველაფერია ის ჰიდრასი არ ვიცი მაგრამ დაახლობეთ ეგეთი მურჩულები რო იყო სადღაც ينახებოდა შორს მაგათი გული ხეზე კიდე აკლის გულში თუ სადღაც ხო quercx-ში ხო quercx-ში და იზარი მოსაძებნე რა ხო quercx-ში თავისი დამტორდება ეს ყველაფერი და სადარი ეს ყველაფერი ხო ვიციt მაგრამ იქეთ არავინ არ qrtავს და ვირტუალურად ამithო მთავებს აჭრიან არმინა მაგაძე ხშირად დრო დავხარჯო რატო იმ დრო ის რაც ჩვენ გვინდა ვთქვათ ბოლოში ეს ეს გამოჩდება რა რა ვფიქრობთ მაგაძეძე და საერთოდ რა ამიტომ გავყვეთ ჩვენ ჩვენ პროგრამას და თლიანად პოლიტიკურ სპექტრზე რა პერსპექტივები ექნება საერთოდ კი არა და ам ну это вот там в третьем эпизоде, большую есть да третьем эпизоде, а я имею в виду, загадать моделирование გავაკეთოთ, საქართველოს პოლიტიკური სიტუაციის დღეს, роდესაც уже ახალი премьиერი ყავს ქვეყანას, რა შეიძლება რომ ამ ახალმა პრემიერმა გააკეთოს, მოდელირება რო გავაკეთოთ და რა შეიძლება რომ ოპოზიciam გააკეთოს, ამის მოდელირებაც რო გავაკეთოთ, როგორც არქივებში, ისე არქივებში შემდეგ და გარდა ამისა გავაკეთოთ მოდელირება ა საქართველოს ირგვლივ რა სიტუაცია იქნება? ანუ რა მოხდება აზერბაიჯანში, რა მოხდება სომხეთში, რა მოხდება თურქეთში, რა მოხდება ირანში, რა მოხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, რა მოხდება რუსეთში, რა მოხდება უკრაინაში, თუნდაც ჩინეთში რა მოხდება? და ეს ყველაფერი როგორ პროექციას გამოიწვევს საქართველოს და რა გავლენას მოახდენს ეს ყველაფერი საქართველოს? აი, მოიყოლაფერზე ამაზე ერთად ვიმჟეულოთ. ეხლა რაც რაც ეხება ახალი პრემიერი ახალი პრემიერი ოცნება ეს პარტიები. ჯერ ერთი ყოველთვის ესე იყო და დღევანდელ ესე ტურბულენტულ სოფლიოში საქართველოს რა მოხდება? იმაზე კი არაა დამოკიდებული რომელი პარტია რას იზევს რა. დამოკიდებულია გეოპოლიტიკური სიტუაცია როგორ ჩამოყალიბდება სოფლიოში და პირულ რიგში ჩვენ რეგიონში. ამიტომ ჩვენ თუ განვიხილოთ რა რისკების ქვეშ ვართ ხო შიდა ქართული პოლიტიკა ისეა დამოკიდებული ყველაფერზე რომ იმის მიხედვით დაეწყობა ჩვენი რეგიონის და სოფლიოს თვითონ ამ გამოწვევები როგორ ეძახიან გამოწვევებს ეს გამოწვევები როგორ როგორ ეს პროცესი საერთოდ წაიმართება ამიტომ მოდი დავიწყოთ რითი ციマルხას ეხა რეალური პოლიტიკაა Шенигадацема, гэбатон. Хо, эх, кольас гонія разгацес ахалія, раз кацбубруба арсебос, машынарыяс, рэальную палітыка чамукалівагулі. Тытон сахелі, рэальную палітыка да арка Людвік фон Рохау. Арган шымойго гэс терміны? Гэбатон. 1853 цэльс да ну Бисмарк і дзіртадат ам палітыкіт хен згоненлудта. Мокле да зан убрал зот, вот так ра ары рэальную політіку. реальная политика арийо, ну, შენი სიტუაცია და შენი გადაწყვეტილებები საერთუთარ არის დამოუკიდებელი პირველ რიგში идеოლოგიაზე. ანუ ვისთან gak საქ, კომუნისტებთან თუ ფაშისტებთან. შენი არ არის დამოუკიდებელი, ვინ იყო შენი ისტორიული მტერი, ან არ იყო შენი მტერი. ანუ დღევანდელ სიტუაციაზე და დღეს რა გაწყობს და აეს ყველაფერი gak გადაყრილი, რაც გიმძიმებს შენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იმ თუ რაღაც ისტორიული ან ისტორიული რაღაც სიმძიმეები, იდეოლოგიური სიმძიმეები და არ არის საერთოდ დამოკიდებული გაწეულია გვერდზე ვინ არის, კარგი და ვინ არის ცუდი. შენ მუშობ, მარტო შენ რა გააცყობს, შენ ქვეყანას რააცყობს და პოლიტიკას აწარმოებ, მარტო იმის მიხედვით შენ როგორ გააცყობს და უარს იძახი ყველა стереოტიპებზე, რომელიც შენ თვითონ გქონდა და რომელსაც კიდევ თავზე გახლავენ, რა. აი ესაა რეალური პოლიტიკა. ახキャン გამოდინარე, მოდი დავიწყოთ ჩვენი ქვეყნით. რა არის ჩვენი ქვეყნის თავარი მიზანი, რა რა უნდა იყოს? ჩვენი ქვეყნის თავარი მიზანი პირველ რიგში. ის რომელზეც საერთოდ ბოლდროს აღლაპარაკობდნენ. ეს არის მალხას ქვეყნის განთლიანება მაგის გარშე ყველა პროექტი, ყველა იდეა, ყველა რაც გინა ის შეწერე კონსტიტუციაში, გეიგემ ამას ყველა ფერს აზრი ეკარგება თუ შენ ძირითადად მიზანს არ იძახი და თუ შენ არ მუშობ ამ შენ ძირითადი ბიზნესს მისახცევად. აქედან მოდი ჩვენ რა ვქნათ, იცი? мы бодис молти ყოველას осепსაც აფხაზეთსაც ჩვენ არაფერ პროგრამულს არ ვიძახით ჩვენ ჰიპოთეტურად ვიხელავთ სიტუაციას ასე ვიხელავთ ჰიპოთეტურად ახლა разве იყო агებული хм дасауლური идеология то парадигმაები რასაც აფხორცილებდნენ პოლიტიკაში და რა разве იყო да დაგმობული დაсауლური идеология და იმ პროდაсауლური ძალების ჩვენთან იყო რუსეთი ისლებ კი ბატონო. და ამ ამ ჰიპოთე ამ ჰიპოთეტურ იმაზე იყო და თან ეს ახლა კი არ დაიწყო. ეს დაიწყო საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდიდან, მაშინ საბჭოთა კავშირში დაიშალა, ახლა რუსეთშიშიშლა. ხო, რუსეთი იშლება და ამაზე არის და ამას მოყვა ეს ელიტის შექმნა, კონტრელიტის შექმნა, რომელიც დღეს პოლიტიკურ სივრცეში არის. ხო, ამაზე ამაზე არის აგებული აბსოლუტური ყველაფერი, და ბატონო. ანუ ეს რო გაუწიო, პრაქტიკულად ნოზე არის. რუსეთში თუ არიშლება, ეხლა განვიხილოთ. იშლება თუ არიშლება? ხო? დასავლეთში მიხდა რო არიშლება. ამან ყველა იმ ისქმედებები რასაც ეხლა შიში დამზადებს დასავლეთი, მინიმუმ აქ ამ ჩვენთან კიდე ჯერა დრო იშლება. გაყევით ამას, ხო? დასავლეთში უფრო ფხიზელი ხალხია და მიხდნენ რო არიშლება. ერა რა პრობლემას რა პრობლემა შეხვდა დასავლეთს. ზيرთა დამუშევდნენ, ნუ აი როგორ თქვა რა, აი დასავლელი, გინა ავსტრალი იყოს, გინა გერმანელი, გინდა სხვა ევროპელი, ესენი ძალიან მიყვებიან mainstream-s. ანუ mainstream-ული აზრ რაც არის, ვერ გადაახווინებ რა mainstream-ze. და ისე არის ჩაბეჭილიサブჟოკავშირში არისო ხოლმე ესეთი პროპაგანდა. რა პროპაგანდაც არის メインストრიმზე დასავლეთში. აქ დაემართა პარადოქსი. ორი メインストრიმს ამუშავდა დასავლეთი, ეს ორი メインストრიმი ამათი დაედატა ერთმანეთს. ერთი メインストრიმი იყო რომ უკრაინა იგებს ომს. უკრაინა იგებს ომს. და ამას კარკოლჯგუფი ამაზე მუშაობდა უზარმაზად ბიუჯეტი ამაზე იყო და メინストრემს მოქმედა რომ უკრაინა იგებს, ომს რუსი მარცხდება. მეორე メინストრემ მუშაობდა, ანუ საკმაოდ სერიოზული ფული ჩაიდო ამ メინストრიმის შესხვნისათვის. და საერთოდ უზარმაზარი ფონდაა ბათი. კი, ამავე დროს ამ საზოგადოებრივ აზრის შესაქმნელად. ამავე დროს მაგათი მეორე メინストრიმის ممრთულება იყო რუსეთი არის საშიში შემოგვიკანდება ეხლა ევროპაში. tajes polonets imas baltis baltis pirats da saprtes uknes ukve germanias da rumines da afsheits morem khari amushve da aminstriims ekhla miwi da ikhem rezori mainstrimi da e da ejakha to ukve is evropel romels azroneb da marto mainstrimit am ori mainstrimit da es va kitva ori vesem jeru da tu ruseti agebs ukrainasdan ums და ესეთი სუსტია რომ უკრაინა შეулე რომ დაამარცხოს რუსეთს ევროპაში როგორმე მაშინ რა სადა გამ რუსეც ისძალა რომ მოვიდეს და გერმანია დაიფყროს. იგე და თუ რუსეც ეგეთი ძალა აქვს რომ დაიფყროს გერმანია მაშინ როგორ აგებს ამ უკრაინაში რომ ანუ თვითონ მოხდნენ იმ კომპლექსი თავი თავი ანთი ორივე შექმნელი メინストრიმი. ეხა ეს რა რა რაზე ვიზახი ამას იმიტომ რომ э практиკულად ეს ჩვენ გვეხება რა ამის anarchikli ანუ ესე იგი ისલેბა რუსეთში არისლება ეს უკვე დასავლეთმაიცეს ჩვენებმაციციან რა ყოლა შტერი კი არის პროდასალურ კომპანიებში მაგრამ მაგაზია წყობილი ესე იგი კარიერა, მაგაზია წყობილია იმედები, მაგაზია წყობილია და დაფინანსება ხალხის და დაფინანსება მოღორებაში. ამიტომ აეს ამ ხაზის გატარება, ხო? ეხა მივადექით, ეხა, კაი, ნოლი თუ არა 0.1%-ი რუსეთში იშლება. 99 და 99 არის რუსეთში არის იშლება. ეხლა უბრუნდები ჩვენ პირველ ჯერითად ქვეყან. მე ესე მიმაჩნია. მე მგონია, ყველა ქართულს ესე მიაჩნია, ხო? სოციალური პრობლემები გვაქვს, დემოგრაფიული პრობლემები გვაქვს. ეკონომიური პრობლემები გვაქვს, მიუხედავად იმ ციფრებს როგვიხატავენ ჩვენ ხოლმე. ინტელექტუალური პრობლემები გვაქვს, განათლების პრობლემები გვაქვს, რელიგიური პრობლემები გვაქვს, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემაა ტიმთავარი არის რომ აი წაგებული ერის კომპლექსი გვაქვს დღემდე. კი, გეთა. აი ეს ყველაფერი თუ ქვეყანამ თლიანდება ეს ყველა პრობლემები პრობლემების გადაწყვეტა შესაძლებელია და იწება. ეხლა ავიღოთ როგორ შეიძლება ოხო გამქლიანდეს ქვეყანა. ვარიანტი ა, ომით შეواردდეთ და დავიბყარეთ აფხაზები და ოსები. რეალური პროცენტი მითხარი ამისი არსებობს. ამისი 0000 1% ის კი არ არსებობს. ესე იგი ეს ვარიანტი გადააგდეთ, ხო? და ვარიანტი ბ, არის რო ურთერთ შეთანხმებით ჩვენ ისე მოილაპარაკეთ და ისე ისეთი ფორმულა დავდეთ ამ ჩვენ არაკონტროლებად ტერიტორიებთან და აფხაზებთან და უსებთან რომ ეს შეთანხმებით და კარგადად ყველათ მოვთო. ეხლა შევხედოთ ამას, ხო? ყველაზე მეტი ვარიანტი, ის ხალხს უსვავ ყველასთვის, რომ ჰიპოთეტურად ვიხილავ, შედა პოლიტიკის გასაზროვნებლად და არა იმისთვის, რომ რაღაც აქ ვიმეს ჩვენ ახლა რამე გეგმები გვაქვს მაგის მიმართულებით. ესე იგი მალხას ხოვერ წარმოგიდგენია ჩვენი ნორმალური შერიგება აფხაზებთან და ოსებთან. ისე რომ რუსეთის თანხმობა მაგაზე არ იყოს. არსებობს ეგეთი პროცენტი. არა რა თქო. ეხლა თუ რუსეთის რუსეთის მეშვეობით ან რუსეთის ხელშეწყობით ჩვენ აფხაზეთთან და ოსეთთან დავალაგეთ ისე, რომ ისე ერთიან სახელმწიფოში ვართ. მაშინ არსებობს თუ არა კონფლიქტი ჩვენ მაგის მერე? არს იარსებებს თუ არა კონფლიქტი ჩვენ და რუსეთის შორის? რა თქმა უნდა, არის. რა თქმა უნდა. ანუ მივედით ყველაფრისგან. რუსეთი არის შლება. ომი ჩვენ ვრულდვით, ხო? ეკパთი ა გამორიცხულია რომ მიჩვენ. თან ხვდებით რომ შვიდებიან ისეთ უნდა რაღაცა მონაპარაკების ისეთ უნდა წავა. რუსეთიდან ლაგდება აბსოლუტოთ ურთიერთობა. ეხლა ეს თუ მოხდა დიპლომატიური ურთიერთობები ხო არის? აა ე ეხლა აა ეკონომიური ხო იზდება რამდენიმეჯერ ეფექტები ასე შემდეგ. ეხლა მოდი განვიხილოთ ანუ ჩვენ ხდება ჩვენი რუსეთთან დაახლოება. თუ ტერიტორიები ჩვენ უომრად წავიღეთ რუსეთმა, სხонаერტ არ შეიძლება და ხელი შეგვიწყო, ესე იგი რუსეთთან დააგდება საქართველოს სტრატეგიულა დურთიერთობა. ო დურთიერთობა. ეხლა განვიხილოთ რაც თავარია. ჩვენ ყველა მიჩული ვდ territoriები წაგვართო, რუსეთმა, რუსეთს არ უნდა რომ დაგვიბრუნოს პრობლემა, გვაქვს მარტო რუსეთში. ჩვენ განვიხილოთ აი ეს შემთხვევა, რაც ვთქვით განმე ხელო ვის აწყობს ჩვენი პრობლემების გადაწყვეტა რუსეთს დერტორუმ თრიანობის აგდიანობის საქმეა რომელსაც ხო რომელსაც მოყვება ეს რაც გითხარი რუსეთთან დაлаგება ურთიერთობის და ვის არ აწყობს მე ხელ არ მოვერდები და ბოდიშ მოვხდი ყოლა იმ სახელმწიფო მე აქ არაფერი წინააღმდეგი არა მაქვს მაგრამ აბსოლუტ ცივი გონებით وانგარიშობ ამას там 20-ები თვითმინდა განвихილო ეს ვარიანტები რა დავიწყოთ აზერბაიჯანით ე ბატონო აწყობს აზერბაიჯანს ნა სადღაც აწყობს სადღაც შეიძლება არც აწყობს ზيرთა თარაწყობს და გეტყვი რატო იმიტომ რომ ავტომატურად იწყებს მუშაობას შილოც სამკრეთის коридори, რომელთა შესაზერვაიჯანი სარგებლობს. აა არა, მაგ коридорт არ სარგებლობს. აზერბაიჯანის ზევით დაწובה შუა შუა LED коридорт. გასაგებია, მაგრამ ჩtilde-დანაც რუსეთიდანაც გამოვა კვირტი და ყარსის საშუალებით თურქეთში გადააქვს. ჰო, ეს ოფაქტია. ჩtilde, ჩtilde, ჩtilde-ოეთ სამხრეთეს коридори. ეს არის ინდოეთის ოკეანედან. აა შენ دید коридорზე რაფარა? რუსეთ შავზღავმდე და რუსეთის მეშვეო მithometes rotsa irans marto gan tsxadebuliav ro magas ara interesebs azerbaijanis gavlit da ara interesebs sakartvelos sasomkhetis gavlit es shiloetiskin koridori da balxas ashenebs uqo miiqvana sasomkhetis mimartuleebit 6 rigiani autobani iranma ანუ ეს მიშნავს რას რომ პირველ ლიგში რა თქმა უნდა ინდური ტირთები რომელიც ნუ ჩინებს ძიცხით მაგრამ ინტური არანაკლებია რა თქმა უნდა ხო ორივე ქვეყნიდან უნდა ჩეთთან წარმოვიდეს ტირთები თუ ჭკუაა სადაც ინდოეს ჩადებული დივერსიფიკაცია უნდა გავაკეთოთ სადაც ინდოეს აქვს ჩადებული ჩაბახარში ეს პორტია ირანში დიდი ინვესტიციები მილიარდი აქვს ჩადებული და ბანდარაბასის პორტი რომელიც ჩინე ესე ირანს მიცემულა ჩინეთისთვის აა ანუ ძირითადი ეს წვirtები აბსოლუტურად შედება აზერბაიჯანს. ამის გარდა ხდება რა ის დომინირება, ხო? ხე პრაქტიკულად როგორ ვიყავით ჩვენ, ხო? აა ერთი استრატეგიული მეგუბარი აზერბაიჯანი, დიდარი ძლიერი ნუ დომინირებდა რა. ასე თუ ისე საშუალება ქონდა და არაერთხელ გამოიყენა თავისი ექსპანსიის რა მაგ. კი მეგობრულად استراتეგიულად, მაგრამ აი ეს აზერბაიჯანის ექსპანსია. მეღა იმის აპირისპიროთ იქი ამდგება რუსული ინვესტიციები, რუსული ინტერესები, ამიტომ ახაც უნდა ჩაიწიოს. ესე იგი აზერბაიჯანს ნუ კუატ პირდაპირ არ ააცყობს ჩვენი ტერიტორიული მტკივნების აღდგენა. მ стратеგრები ვერ ვიტყოდი იმით რომ შეიძლება ააცყობდეს კიდევაც და შეიძლება არაცააცყობდეს კიდევაც. ახლა ლოგიკურად შეიძლება საჯიბე ვინდოეთიდან ტვირთი წამოა აზერბაიჯანს გვერცაウლის და სომხეთიდან გამოვა საქართველოსე მართ თოლსაზრესით რა თქმა უნდა არ ააცყობს. მაგრამ ესეთი სქემაც ხო შეიძლება განვიხილოთ რომ აზერბაიჯანს და სომხეთ ჯორის საბოლოოდ დაგდება სიტუაცია და თბილისი არის ამ სიტუაციის სტამლაგებელი და შემოდის ეს ტირტი აზერბაიჯანიდანაც, სომხეთიდან. ანუ ყველა кориდორი გახსნილია და კავკასია ხდება არა, გეთყვი, კავკასია ხდება, ასე თქვა თედგვარი გამტარი ყველა кориდორის და საერთო ეკონომიკური ინტერესებია კავკასიაში. მივოთ, ხო, რატკომო, ეგეთი რამე არ არის, რომ საერთო. ანუ მეРас ვიძახე მე ხელს იმას ვიძახი, კი არ ვიძახი, რომ აზერბაიჯანელები ჩვენს ინაყოფdevkit იქნებიან და ჩვენი შენ ამბობ სახელმწიფო ინტერესებიც განგიამოებია. ცივად, ცივგონებაზე, რას კარგავს აზერბაიჯანი იმ შემთხვევაში თუ ჩვენ აღوادგინეთ ტერიტორიული მფლიანობა. კარგავს ძირითაд მიმართულებას და რუსეთის სერიოზულად შემოსვლას, რომელიც ბევრად უფრო ძლიერი კონკურენტი იქნება რუსეთის საქართველოში. აზერბაიანესთვის ვიდрем დღეს აზერბაიჯანის პოზიციები აქ საქართველოში. ანუ მინუსია, პლუს მე ვერ ვხედავ. პლუს მე ვერ ვხედავ. ანუ რას ვიძახი, რომ ეს სტატუს-quo დღეს როგორც არის, რუსეთი მოцვეტილია და შურს არის. აზერბაიჯანს უფრო აწყობს, თავის გეგმების განხორციელებლად, ვიდрем აი ეს გეოპოლიტიკური ჰიპოთეტური ევერსია, რომელიც გავაკეთეთ. ეხლა გადავედით სომხებზე. სომხებს აწყობს ჩვენ დაალაგება რუსეთთან თერტორიულ პლიანობის აწყობს იმიტომ რომ ერთადერთი გზა საქართველოსაგადის سوفხეთის მასაზობული سوفხთან მიმართებით სომხებს აწყობს გეოპოლიტიკურად რომ ჩვენ ეს პრობლემა ქონდეს გადაწყვეტილი მაგრამ სომხურ ლობიზმს მოსკოვში არ აწყობს არც მოსკოვში და არც ამერიკაში არ აწყობს გავანებოთ ჯერ რეგიონში ვართ სომხურ ლობის არაცობს, ირანელ ლობის აწყობს, ირანულ სომხურ ლობის აწყობს, რომ ეს გზა გაიხსნას პირიქი. ირანული ლوبي არ არის იქ. როგორ არის? სომხური ლوبي არის ირანში. საკმაო სერიოზული ეს ქვეყანაში. მაგას გულისხმობ. ირანთან მივალთ და იქაუ ლობისგან. ანუ როგორ სასომხეთს, როგორ სასომხეთს აწყობს, როგორ ქვეყანა, როგორ სომხებს, ამათ აწყობთ ეს ჩვენი პრობლემების გადაწყვეტა, იმიტომ რომ абсолютно мультиплицируемый эффектი იქნება მაგათი економіკისთვის და მაგათი ასე თუ ისე ناحيهврати ізоляційურ ფანჯარში. მაგრამ סומח רובלის მოსკოში נამდვილად არ צקס. იმიტომ რომ 달აგება ურთიერთობის საქართველოსი და რუსეთ ચોрис მოუצב ჩაჩოჩება. იმიტომ რომ по окаменея суролебе რაღაც ფუნქციებს და იღებენ თავის თავზე რაღაც. ესე იგი, ქართული ლობი რო პრაქტიკულად პოლიტიკურ ლობიზზე ვიძახი და გავლენას და რუსეთსაც არ ქონდა არავითარ ინტერესი. ამ შემთხვევაში გასამაგებლად ქართული ფაქტორი უფრო სერიოზულ ფუნდამენტზე ждებაში რუსეთში უფრო გავლენას მიიღებს. то есть, так можно онда, а из болоцлепში გაზდული, გაზდილი, сомხური ლობის ფუნქციები შემწერდება და მოუწევს საჩურის მინდა გაგახსენო, ოდესაც სააკაშვილი сомხურმა ლობი საქართველოს ხელისუფლებაში მოიყвана, მას პირდაპირი დავალება ჰქონდა, რომ რუსეთთან დაეფუჭებინა საქართველოს ურთიერთობა. რომ მიზანი რა იყო? რომ сомხურ ლობის იქუნდა აეგო ეს პუნქციასაკუთარ თავზე. ანუ, სომხები უნდა გამოჩენილიყვნენ კაი ტიპები და საქართველოს უნდა გამოჩენილიყო ისgeois როლში. და ეგრეთ წ მოსაცარი ეს ძალები ეს ეს ძალები რა თქმა უნდა, ახლა ეს ინერციულად ეს ძალები არის. რუსეთის თავfromRGBს ჯერჯერობით თავfromRGBს ველობიები. პირდაპირ ვიცი თქო, ვინც არის და ლავროვიც ვიცით, ვინც არის, ხო? ხო, მაგრამ მიშustinი მალე აღარ იქნება. ხო, მეცეც ვიცი ეგეთ ინფორმაცია მაქვს, რომ მიშustinი მაღალი აღარ იქნება. აა არჩევნების შემდეგ უკვე მივშესწირე მე კიდე მოდის მოიხდი არავითარი ეს ის არ მაქვს მე საქართველოს ინტერესები და ვანგარიშობ ეე ბატონ არის თუ არა არგუმენტირებადი ინტერესი რა დააკლდა აზერბაიჯანს ხო რა თქმა უნდა ესე კომათები რაღაცებში დაგეთახმები ბულგარია თავისთავად არა მე არ მინდა რომ რაღაცა მიიღონ და რაღაცა აქ ის განწყობავთ ვინ მეს მიმართ რა მე ვლაპარაკობთ რეალურ პოლიტიკიდან ხო რეალურ პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ რაც შეიძლება საქართველოს ინტერესებზე ჩვენი მთავარი ამოცანა ძირფას სველემაყულებო და რადიოსვენლებო არის საქართველოს ინტერესები პოტ ყველგან აი ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა თავდით შემდეგ ირანი აწყობს ირანს განქლიანება საქართველოს და პრობლემები ლოგიკურად უნდა აწყობთ 100% იმიტომ რომ ეს უკეთებს სტრატეგიული მეკავშირეებს რომელსაც ევროპასთან აქვს პირდაპირი ხაზი. იმიტომ რომ ეს თეორიულიrazets მუშაობდნენ რომ ირანის და რუსეთის დაკავშირება აზერბაიჯანის გავლით იქ აზერბაიჯან და ირანის შორის იმდენი რისკებია ჩადებული, როდის რა გაუფუჭლებთ ურთიერთობა და ზურს დავა ეს ზანს არის რისקו არის ყველანაირი მარშრუტი. ამიტომ ირანს პირდაპირ განაცხადა რომ არ აინტერესებს აზერბაიჯანის გავლით ამ четырёхтис коридоришенებო ანუ ეს არის ერთადერთი ალტერნატიული რომლის მუშაობა უკვე დაწቀულია კირანს ინვესტიცია გითხარი ექვსოლიან ავტობანს უკვე საسومხეთისკენ აკეთებს მამ მიემატებარ კინიგსა და ყველაფერი ფოთამდე და მეરે უკვე თუ ჰიპოთეტურად ვიძახით トゥダ लागलेვია ჩვენ ავტონომიებიდან აფხაზეთი ესე იგი ისკინეგზა გრძელდება კლიანტ რუსეთთან. ანუ ირანისთვის აბსოლუტოდ მომხრე არი ირანი ამ პრობლემეს გადაწყვეტასთვის. წავეთ ახლა დაახვიოთ თურქეთს. აწყობს თურქეთს თუ არა? აი თურქეთს ზოგან აწყობს, ზოგან არა აწყობს. გაჩნია თურქეთის სიღრმისეული სახელმწიფო რა კონცეფცია საფრთხიელებს? შეიხლა ამ ეტაპზე შეიძლება თურქეთს აцоყობდეს საქართველოს ტერიტორიო მტლიანობა მაგრამ ხვალ დაზე თურქეთს მოაწყობს თუ არა მაგაზე მე თავს ვერ დავდებ ხა მე გეთყვი ხონაიერ აბა თურქეთს რა თქმა უნდა არ აцоყობს პირველ რიგში იმიტომ რომ თურქეთი აშენებს თურქულ კავშირს რომელიც მარტო ეკონომიური კავშირი კი არა დღეს ნაზერბაევი იყო იმაში აზერბაიჯანში ანუ გძელდება თურქეთი აზერბაიჯანი აზერბაიჯანი აზერბაიჯანო. ენამ მიგვიგრილო მე მგონი ის ჩაერთვება რა ხა ამის წინ ხო ჩაერთვებ შე იმე იმ აზერბაიჯანი არა არ არის ჯერ გასული თამაშიდან ასე როსაკმო ა სერიოზულ მოთამაშეს როში არ არის რაც უყურებ იკებ პრაქტიკულად ჯერ კიდენ აზერბაიჯანევის მარტო არის ხო თოკაი უკაცრავად ანუ ესე იგი საქართველოს როგორ საქართველოს ასე თუ ისე ხდება ბიჭო ამ თურქულ ხაზში. და ეს სუსტი პატარა საქართველო წლების განმავლობაში რა ικნებოდა, ესე იგი უნდა ყოფილიყოთ მაგ ალიანსში და ეს ხაზი არა მარტო ეკონომიური არამედ ერთიანი ჯარია გდეგმაში თურქულ ქვეყნებს. ნუ აზერბაიჯანი თურქეთი გამოცხადებულია და ესე იგი თურქული ჯარის შეכვნა ან თურქული ნატოს შეכვნა ანუ თურქული ოდეკაბეს შეכვნა რა გურდგინა ისე დაარქვი ეს არის გეგმაში ეს და აი ეს პროცესი მიდის და აი მგზავზე ხარ შენ რა იგე ანუ მარტო მაგენი რო იყვნენ და რუსეთი რო შორს იყოს ხო მე ხელ იმას გეარვეცხე რომ ჯულ შეგვიძლიან, მაგრამ აბსოლუტურად მაგაძე დამოუკიდებელი ვიქნები და მაგათ თამაშიც და. ო ანუ ჩვენ ჩვენს იმას ვეღარ გა დამოუკიდებელი თამაში ვეღარ გვექნება. აბსოლუტურად თურქული თამაში არა ვითამაშოთ. აა და რუსეთი შემოსვით, ანუ რუსეთთან დაλαგებს. უწყიტავს აქ ამ ჯაჭვს. მაგრამ აა ამიტომ თურქეთს რა თქმა უნდა ეს არ აწყობს. მადა აქ ერთება მეორე შანსი რუსი ისეთი პარტნიორია თურქეთის, გინა ომობს გინა არა, მაგრამ რუსებთან უფრო დაალაგებენ ქართულ იმას მაგიურ ჩევნიად ვიდრემ დასავლური იყოს ახ. მანდ უკვე აბსოლუტურად იმ და რუსეთი მოდის სტაბილიზაციისთვის. იმიტომ ჭერდება სტაბილური კავკასია, ხონაებ მაგის გზები არ მუშეობს. და დასავლეთი მოდის დესტაბილიზაციისთვის. ამიტომ თურქს როცა ექნება არჩევანი Я, რა თქმა უნდა, ესე ურჩევნია, რომ თურქულ კავშირში მოხდეს. მაგრამ თუ არჩევანი გაختارო, ესეგ ევროპული დომინირება იქნება, რომელიც მიდის. ხო, თუროსოლი, რუსეთთან მომლაპარაკებელია, უფრო, ვიდრე ევროპელებთან, რომელთან მიზანი სხვაა, და ახლა ვინ მოდის? სხვა თ შურის თურქეთი აი მააოცებს თავისი პოლიტიკით რა. ერთი ხელით რუსეთთან ძმაკაცობს და მეკობროს მეორე ხელით უკრაინას ბაირახტარებსაც და სამხედრო გემების შენებლობა დაიწყო ახლა. დღეს ძალიან გაფრთხილებული აქვს თურქეთ თუბას. ვიცი რომ გაფრთხილებული აქვს. იმიტომ რომ თურქებმა იეჯუიანეს, იაჯუიანეს იმ რუსეთმა ძან გაა არაბებთან, საუდი არაბებთან, გაერთიანებულエმირატებთან, რომელსაც ყველაზე საეჭვიანო წერტილი არის. ა მაგათვის აა ნუ რუსეთს თავის მიზөзებიც ხონდა ხოდა ესე იგი თებერვალიშია ყოფილიყო შეხვedra პუტინის და Erdogani, საცნობა და ელაგებინაც სიტუაციამ, როგორც ჩანს, ჯერჯერობით ვერ ელაგეთ და გადაიდო მაისის იმათაცო ძაღი არქივებია, თურქეთში რუსეთში 30 მარტ თურქეთში ადგილობრივი არქივები. ანუ ესე იგი მაისის სადღაც შუა რიცხვებამდე ალბათ შეხვდებიან. იმედია რომ დაალაგები. იმიტომ ჩვენ ძალიან გვვაწყობს რომ მაგათ გონდა 1 მარში დაალაგები, ამიტომ ჩვენ argvida. აა არ ამგონია ახლა ისა ჯობია რომ მოგწერონ რა კითხები ვისაც ზარის შემოყანაა უნდა. ჯობია მოგწერონ და შემდეგ გავცემთ ბოლოში პასუხს, ახლა ამ ძელობებს ვერ გავცეთ თავდ. აქედან აა გავემდინარე თურქეთის 50-ზე 50. სასონხეთის გითხარ 50 თვითონ სასონხეთი ხო ლობი არა ინსტრუმენტები ბევრია ყველაფერს გააკეთებენ რო ეს არ მოხდეს. აა ეხლა გავხედოთ ევროპას. კლიევროპაში თლიანად სამოთ თული სიტუაცია და ევროპა თვითონ არ არის ჩამოყალიბებული, რა აწochondსა და რა. ხო, მაგრამ ერთ ერთ რამეში არიან ჩამოყალიბებული რუსეთის გავლენა კავკასიაში არ ჯერდება. კავკასიაში კი ყველგან ძილოპენ რო შებოჭონ, ხო და. ესე იგი ევროპას ნამდვილად არ აწochondს. აქედან გამომდინარე, აი პარადოქსალური სიტუაცია. რა არის ესე იგი ჩვენი საქმე, ხო? თუ ამთავრობას თავშუუდებს პირველი ામოცანო ქვეყნის გამთლიანების მაშინ აი ამ კუთხით უნდა მივადგეთ საერთოდ ქვეყნებთან ურთიერთობის ესე იგი ჩვენი მეგობარი ხდება ის ვინც ჩვენ ხელშეკრულებს და დეკლარებულად კი რიტყვის ისეთ მე სახელმწიფო ინტერესებს სახელმწიფო ინტერესებს ვისაც აწყობს იმისი უნდა დაიჯერო და იმას რომ ნიმოშო დროდან ვისაც არაცყობს თორეა იქ ვაშინგტონიდან ბრუსელიდან ყირილი მევენხრობი საქართველოსლიანობას ტერდო რომლიანობას აა მოსკეა რეალური პოლიტიკა მე თხოვები კი კი მე ესია ნამდვილად ა თუ თაუბას პრიორიტეტში აქვს ქურნის გამთლიანი ეხა რა ფორმული შეიძლება ეს გაკეთდეს და რანაირთ უნდა გაკეთდეს არი მაгазиნა მე არ ვიტყვი რომ ბოლომდე ჩამოყალიბებულია, მაგრამ ნაფიქრი არის ესეთი ესეთი ნაფიქრი არის, რომელიც აბსოლუტურად მისაღები შეიძლება იყოს ყველასთვის. რუსეთისთვის, ოსებისთვის, აფხაზებისთვის, ქართველებისთვის. მაგრამ მაგისტვის რუსები მზათარია. მაგრამ აფხაზები და ოსები დაგავიდნენ რეალურ პოლიტიკაში. ხო მაგა ცოტა რთული იქნება ლევანო მაგ ხო მან მან და რთული მარა აქ მეორე პრობლემაა ხე არ მინარ დაგუნოს ვინმე მარა რუსეთის რეალური პოლიტიკა აიო აიო ზაფხლის დაოსებს კლენატ ამაზია და მოკიდო ხე მე თუ თუ გვექნება მაგის ინტერეს ჩვენ ნუ კიდე რაღაცებია სანახავი ჩვენ შეგვიძლია დავდოთ ის ფორმულები რა გzec შეიძლება ამის კეთება? როგორი? აა არ მინდა ეხლა ამ გადაცემაში, რომ ესე მონოპოლიზიროთ უცებ ყველას გადაუჭყიტო ისე, მე ვჟელობ დღეს იმაზე, რა რისკებია. ხო, მესმის რა სა. რა ამოცანებია რა? ხოდა. ეხლა მაგ ჟელობა, როგორი შეიძლება, ეს შეიძლება ფორმულები აი, ელევონ, ძალიან მაინტერესებს შენი აზრი რომის papis ა პოზიციაზე, რომელსაც მოყვა თავდახმა მთელი ამ ლიბერალისტული სამყაროდან და მათი ლიდერები. მან ბერბოკი და ეს ხალხი. მან ზან აბსოლუტურად აბსოლუტურად გარკული რომ. ეხლა ეს ეს რომის papy იეზუიტია. ანუ ამის ლაპარაკი ისეთია ბომბდა ამ რა. ამისი რომის papy. პირდაპირ ტექსტები წახოდო. რო ეუროკავშირი არის სატანიストური ორგანიზაცია? ერთად და პრეტექსტებით. გარდა იმისა, რომ თვლის პონტიფიკები, რომ თვლიდნენ ევროკავშირის ბიუროკრატიას როგორც სატანიستებს. გარდა მაგისა, კონკურენცია. როცა არისო ეს ევროკავშირის ბიუროკრატია ერთი პონტი პონტიფიკი იყო მთელი ევროპას. ოღონდ კათოლიკური სამყარო იყო გაბატონებული. ამასაც აიღეს ფუნქციები. конкретно вимаргиз КГГ указровал гаправების КГГ та а практигулод религиизмоспобис ра ეს ყველა ფუნქცია ამიტომ რომის papis ინტერესი არის რომის საერთოდ ინტერესი არის დამარცხება ევროკავშირის ბიუროკრატიის და უკრაინის oms ну guardeis kristianul radginat uklav da ase semde ვხედავ რომ უკრაინის დამარცხება და თეატრი დრუშის აწევი ნიშნავს ევრობიუროკრატიის დამარცხებას, მაგრამ მეორე მხრივ უკრაინაში კათოლიკები საკმაოდ ტაქტიურად მოქმედებენ მართმადებლების ძინა აღდეგ და ფაქტობრივად უნიაზე დაითახფეს კათოლიკური მართმადებლური სამყარო მაგას როგორ ახსნით? უკრაინაში. არა, მე რომის პაპი თავის საქმეს აკეთებს. არა, თავის საქმეს კი აკეთებს, უკრაინაში ეკარგება მაშინ პოზიცია. ხო, ვის? კრომის პაპს რატო უნიაზე თუ მიდიან რატო უუნია უნი ახლა მიდის მარა თუ რუსეთმა გამარჯვა უკრაინაში მაშინ ხო პრიკჯე იწლება იქ სიტუაცია აა რა მაგი არ ეძახის რუსეთის გამარჯვებას არა ეგ იძახის გავაჩერო თომიო ხო გავა თეატრ დუშა გავაჩერება ომის არი ევროპის დამრცხება გასაგებია ევროკავშირის დამრცხება და ამერიკის შეერთებული შტატების და ამ სიტუაციაში და თავის რელს მაგი მოულის კი ნამდვილად თეგრე მაგისთვის ის უფრო ეშმაკი მაგისთვის იგზის ბრუსელში რომის ბაბისტვის. გულერა ძალიან საინტერესო კითხვა არის, რუსეთში იური კავალჩुकी დაუკავებიათ პუტინის ხულაბას უწოდებდნენ ამ პიროვნებას და რამე ახალს ხომ არ გეტყვის ბატონი ლევანი ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით რუსეთში? ლაშა სვანაძე. ეხლა ეს ინფორმაცია თქვენგან გავიგე, მეც პირველად გავიგე. ხო, არ ვიცი, ამიტომ ვერ დავაზუსტებ, მაგას კიდე ძმა ყავს, ძმაც უნდა მიაღოლონ, ესე იგი კავალჩუკს რა. ხო. ნუკავალჩუკები, რა ვიცი ახლა, მთელ მედია საშუალებებს ეგენი ფრობენ, მთელ ბანკებს ეგელი ფრობენ. ეგენი თუ დაიჭირეს, მაშინ რა ვიცი. მაგათ ისეთ რიყავთ, რომ მაგი არ შველის, შიგნით სისტემაში. აა მაგის ახლა კომენტარს ვერ გავაკეთებ ერთი მიზნით, რომ მთა ჯერ ერთი დავაზუსტო ეს ინფორმაცია. და მეორე, ნუ ზანში და რუსულ რაგაცებს ეხება, რომელიც ვიცი, მაგრამ არ მინდა ახლა მაგის გამოტანა. შემიძლია ერთი რამე ვთქვა, რომ 17 მარტის მერე არქივების მერე абсолютно ай серьёзуული ცულებები იქნება რუსეთში ხო ეს იგზნობა სხვათა შორის და სხვა ენერგიას ღებულობს რუსეთი და ბევრ რაღაცაში პოლიტიკაში იმას იმას ნუピქრობთ რომ დასავლეთთან მორჯებობს პირიქით მან მიაწובה ბოლომდე მან მიაწובה ამერიკულ არჩევნებამდე то мант гаიყვანს თავის თავს ეს განახლებული განახლებული როგორ თქვა რა რამე ახალი ხალხი კი არ მოდის რა ამარა ერთი შტო უგებს იმ შტოს რომელიც სუ აторმოზებდა რუსეთს კმედებებში. хотя მე упро реальной политикезде дабрунда და ჩვენთვის თუ არის ეს სასარგებლო შენიაზრით ახალი ენერგიის რუსეთი თუ ჩვენთვის საფთხე შეიძლება წარმოიქმნოს ჩვენთვის არის მაგ ეს სასარგებლო იმით რომ იმას რასაც ვლაპარაკობ ჰიპოთეტურად იმ გუნთან ის ჰიპოთეტური საკითხი შეიძლება ნელ-ნელა გახდეს რეალური იმით რომ ეგ სადაც რეალური პოლიტიკით ფიქრობს ის ფიქრობს ესე როგორ აფორმيد მოხდება ეს როგორნა გაკეთდეს ეს მეორესაკითხია მაგაზი მეტის სერიოზული მსჟლობა ხოდა აა მაგナ ბიჯებს ჩვენ მე მგონი ძალიან მალე დავინახავთ უკვე რაღაცა ძრებს მაგრამ მე მგონი წელს ბოლომდე აბსურდათ ნათელი იქნება რომ მაგზით მი წავალთ უთერთობა რუსეთთან რა საქართველო თუ არის მზად ამ მოტრიალებისთვის შენია ეს და აი პრემიერმინისტრმა მანნიშნა რომ შეცვალა ფაქტიურად რუსეთთან ურთიერთობაში გიორგი ხაჯაია და ნიშნა სიბალკით ხომ მე ამ პიროვნების შესახებ არაფერი არ ვიცი ინფორმაციაც არ მაქვს და ზურა აბაშიძემ შევლათ გადაიყვანა პრემიერის შესაბამისად ეს რუსეთთან ურთიერთობაში თუ არის ეს საკმარისი იმისთვის რომ რუსეთთან საქართველოს საერთოენა გამონახოს ეს ერთი ფორმატედს ჟენევის და აი ეს, რა ქვია, ეს კომისია, ეს ეს კომისია. ეს იმთავიდანვე და ორი ამხარემ კარგად იცოდა, რომ ბლაფისთვის არის შექმნილი. რომ ეს მაგას ქვია დიალოგი, ради диалога. ეს საკითხები მან არ წდება. ეს საკითხები აბსოლუტურად სხვაგან წდება. ეს საკითხებზე სხვანაირი მსჯელობა იქნება. არ გაგიკვირდეთ რომ მაგაზა მსჯელობა არ იქნება ეს აბ პაბલિક პერსონები როარიანები და ეს როცა დამუშავდება ეს საკითხი მერე საჯაროდ ალბათ გამოიტანენ იმისამჟილად რაც პრაქტიკულად უკვე გადაწყვეტილი იქნება მაგრამ მაგ მართულებით იქნება ეს ბუტაფוריה ორგანიზაციები ეს იყო იმისთვის რომ ომში არავარ და დიალოგიში ვარ ნუ ახლა რამდენი დიალოგია მა არიგი ტიპ ფორმატი, დიალოგი ради დიალოგა. ამიტომ აქ ამცლებები, ესლუბები არაფერს არნიშნავს, ეხლა. სურაც დაიღала ალბათ რამ ფორმატით უკვე. მაგრამ რად გომ უნდა დაიღლებოდა დამღლელია, როცა ლაპარაკობ და არაფერ წინ არ მიდის. ხო. ანუ ესე იგი, ეხლა მიუბრუნდეთ ჩვენში და პოლიტიკას. ამ კუთხით ა მე არ ვაქცევ ყურადღებას რა ამ ოპოზიციური პარტიების, გინახეთა ფლანგის, გინახეთა პოზიცია. ხო, ლუკა მარამო, ეს ხო მართული ძალებია რა. არა, მაგითო კი არა, იმიტომ რომ მე თავიდანაც თქვი, გეოპოლიტიკური და ტექტონური მოძრაობებია ეს იქნება. რომელი რეგიონი საფწავა? არის გადასაწყვეტი, მაგაზე მიდის ჭიდოობა. глобальнотно, маштаბურად, რეგიონებათარ ეჭიდობა. ხო, რომ ის გამარჯვებული, ვინც იქნება, ერთchainIdს ჩავთხრი აქ ჩინეთი, ნებათო. ჩინეთის პოლიტიკა რა არის? ჩვენ რეგიონში, რომელიც არ არის განცხობული სხვა რეგიონებში როგორც არის. ვინც იგებს იმ სხვა რესურსს, იმ იქ მივა. ანუ ვინც ანახებს, რო აკონტროლებს რეგიონს, იქ მივა. ფუდაйна ხო რუსმა მოიგო რეგიონი, ხო? წამოვა ინვესტიციით, იმიტომ რომ ეგ პრაქტიკა არის აფრიკაში, ლატინურ ამერიკაში რუსები უკეთებენ ჩინელებს, იმიტომ ამა ზრბილი, ექსპანსიური ძალა აქვს ჩინეთს, მაგრამ ის გამოსილება არა აქვს ახლა ეგ ექსპედიციური корпуზები, ეგ ჩინელების პარაშუტისტები არ მინახია მე არც ლატინურ ამერიკაში და არც. ანუ ენდობა ამ არატრადიციულია მაგისტვის. ენ დუბაიმ ქვეყნებს რომელსაც ტრადიციულად იციან მსოფლიო კავშირები აქვს მსოფლიოში და ნამუშევარი აქვს იმ მსოფლიოში ამ ძალის მხრიდან ანუ რა თქმა უნდა აქ دادებს ხელშეკრულებას აქ იმას მარ ჩინეთი რომ დარზმუნდება რომ ვინც უკაცრავად მაგა ვინც მაგას კრიშავს აკ რო ის პლო სიტუაციას მერე მოდის იმ კრიზისის ქვეშ შენთან დადებს ეკონომიურს და იქ კიდე თავის დამცველთან რეგიონის დამცველთან სრული ურთიერთობა. ხო და ეხა რას ვიძახი? აქ რეგიონალური რეგიონისად გადავდო როგორ გადავარდება და საქართველოს და მარტო საქართველო კი არა, საქართველო რა თქმა უნდა ყველა სულ წერდელია რა. ისე დაλαაგდება შიდა პოლიტიკა როგორ დაλαგდება ეს არჩევნები იქნება. არ იქნება არჩევნები. აირევა, არაირევა. ამას ნიშნობა არ აქვს. შენი აზრითან ყველა ფერს ბიძინა ივანიშვილი ხედავს თუ ვერ ხედავს? ეხლა გამორიცხული, ახლა რისკებს ვერ ხედავდეს, ხო? ეხლა გაგახსენე პროტაბრუნდა პირველ რიგში გეოპოლიტიკურ турბულენტობას გაуსვა ხაზი მან. ხო, ну я хэ магистри стული араა რომ მიხვდერო, მსოფლიოში გეოპოლიტიკური турბულენტობა. ერთი გაუგებარი იყო магистрис ვინ იგებს? კი, იგე რუსიას ახ. ხო, და ეხლა გარკვეულია ჩვენი აზრი. ეხლა გარკვეული არ არის ჯერ, გარკვეული არა აქვს. აიმიტომ რომ რაღაცა მოსახდენი რაც უნდა მოხდეს, მოხდება. და მე მგონი ის მოსახდენი კიდე უფრო მოხდება ჩვენ არჩევნებამდე. ჩვენ არჩევნებამდე განმოშება აბსურდური სერიოზულად კონკრეტული სურათი და არჩენების მეરે ჩვენ არჩენების მეરે ამერიკული არჩენები ხო ბეჩენს და არტყავს იმ კონკრეტულ სურათს იმ ახალ გეოპოლიტიკურ რეალობას იმ ახალ გეოპოლიტიკურ რეალობას მე ახლა იქ ერთ-ერთი სტრიმში მაქვს ნათქვამი რომ მოცდენის პერიოდია ანუ ყველა ელოდება იმას, მაგრამ ეს როგორი მოცდენის პერიოდი? იცი, აქტიური მოცდენის პერიოდია. ანუ შენ ახ ესე ძალიან સારીს კონაბიჯებს არ რუ ისე არ მოგწკდეს, იქნებ ხვანე არ თარი. მაგრამ ისიც იცი, რომ იჭედა და ფეხი-ფეხზე გადადო, როგორი ჩვენ რასაც ჩვენ ვაკეთებ ზირითა. ესე წამგებიანი, ამ ნ რაღაც პრევენციული მოძრაობა უნდა აკეთო, რომ მიხვიდე იქ რაღაცა უკვე გარკვეული რაღაცა პატარა გამარჯვებული რაღაცა პოზიციებით და გამზადებული და მიხვიდე იმ ძირითა თ მოლოდინი რაც აქვს ყველას ეს არის შეერთებული შტატების არქივები თუ არქივების შენი აზრით რა შედეგით დამთავრდება ამერიკის შეერთებული შტატების არქივები მე ესე არ მე მაქვს სამი ვარიანტი რა ხო მანდ სამი ვარიანტია თქვენ რო ერთი ვარიანტი არსადა როცა არა ორი მეორე არის ტრამპი და მე სამი არის არ არა სტაბილური სიტუაცია შეიძლება უშთატებში და დაახლოებით ერთნაირი შანსი აქვს ამივს. ალბათ სექტემბრისის უბრად გამოჩდება საიტკენ მიდის. ნულ გამოخيლოთ სამეო ვარიანტი, ხო? გამორჯობს ბაიდენი, რაიცულება გეოპოლიტიკაში. ბევრი არაფერი არიცულება. ანუ რასაც ხედავთ, ეს გაგძელდება და შეიძლება უბრალოდ ერთ წერტილებში უბრალოდ გამწოვებოდო. ა მント ეს არის ლიბერალური ხაზი და ეს ლიბერალური ხაზი ნახავს კიდე დროებითად მიიღებს ენერგიას იქით. ხო, ნუ არასაც ხედავთ სურათს, ხო? ანუ ეხა იმას quero ძახი, მაგრამ ვექტორები რაც იქნება, ertmomentis ძინა აღდებაქ, იქ ეს ვექტორები შეერჩება, ახლა ვინ ნაბიჯს გადადგავს მე, აქეთ ვინ იქით ეს მეორე საქმე აქვს. Ладно, უნდა ველოდოთ, რომ აი ეს რაც გვა квиთარევა, ამ ვითარებით გამწოვების კენ წავა ყოველაფერი. ხო, ტრამპი იმერჯებს, ტრამპი იმერჯებს, ტრამპი დაყრის რუსულად რო თქვა, ჩიმადანე без ручки. ჰმმ. აი რაც ბაიდენს, ბაიდენი რასაც მიატრევს რა, სახელურს გარს ჩემოდანი. რომ წათრევა ძნელია და თან генანება რა, როdato რა. აბა ტრამპი აიエムს მოიშორებს. ამ ჩემოდნებს უსახლო უსახლურის garaში ჩემოდნებს მოიშორებს რა. ნუ დაახლოებით გასაგებია ნუ დაერვა სავარაუდოდ სიგრიმისეულ სახელმწიფოს ამერიკის. სავარაუდოდ ესე მოხდება. და რომელმაც მოუწყო გადად რეალება ფაქტიურად მოგებული არჩვნები გაუყალებს. ხო ნუ მაგას ჯერ და მე სამე ვარიანტი, ირევა სიტუაცია. ირევა ირევა როგორ იქნება სამოკალო კომი, ერ იქნება ეს როგორც იყო შეერთებულ შტატებში. აა უბრალოდ აა რაღაცა მე უბრალოდ ამ ფორმას უყურებ. რაღაცა შტატები აغيარებენ ბაიდენის გამარჯვებას, რაღაცა შტატები არ აغيარებენ. და შეერთებული შტატები მოხდება როგორც დაშლილი შტატები. რომ ფიზიკურად არ გაფორმდება ალბათ იურიდიულად, მაგრამ დეპარტემენტო ეს ერთიანი პოლიტიკა შეერთებულ შტატებს არ ეკნებოდა. აი ეს ეს ესაა ამის რეპეტიცია იყო ტეხასის შტატში, ხო? ფაქტურად რეპეტიცია ჩაატარეს რესპუბლიკურმა პარტიამ ტეხასის შტატში და შემდეგ უკვე ანუ ძალიან რეალისტურია, არა ნაკლებ რეალისტურია ვიდრე ბაიდენის გამარჯვება ან ტრამპის გამარჯვება. კარგი. ეხლა ევროპას დაუბრუნდით. თქვენ ხედავთ რომ კათოლიკური სამყარო თავის გავლენისთვის იბრძვის და რეალურ პოლიტიკას აغيარებს და ამბობს რომ ომი გაჩერდეს და მას თავის ინტერესებშია. კათოლიკური სამყაროა, ჯერ რომის პაპი. ხო, რომის პაპი კათოლიკური სამყაროა, რა ვიცი მე, ერთદેი იგივეა. ის გამოხატავს ჯერჯერობით ამ ჯერ ვერფლობს თავის მრეგს. საפרანგეთი განвихილოთ საפרანგეთის პოლიტიკა. საפרანგეთი დღეს გახდა ფაქტიურად კავკასიაში ერთგვარი ა ჩამlactsvlebeli ამერიკის შეერთებული შტატების. შესწევს კი საფრანგეთს ზალა, რო არა მარტო კავკასიაში, არამედ უკრაინაშიც და ევროპაშიც ეს ნაპოლეონისური გეგმები განახორციელოს მაკრონმა. აა ეხლა ერთი რაც არის ეს მაური, რასაც მაკრონი ტეხავს, ხო? აა არ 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 макроники ара сафрангети. დასაგებია ვინც არის. ისეთი სამხედრო ლუბია. იმხელა ინტერესებია. უძლიერესი ქვეყანა сафрангети. აх, ეხლა რა ინტერესებს რატო უწევ უკრაინაში ჯარი შევიყვანოთ ხო? કોм сарапирებენ. მაგენი აპირებენ, ну, როგორ იყო, ესე იგი, შეერთებულ შტატებს რო გაიწია ევროპიდან ეს ხაზი რაც ყობს დასავლურ სამყაროს, აღმოსავლურ სამყაროს ეჭيرا შეერთებულსაც გაყოს ამათ ზედან აწილში მაყურებლად დანიშნა ბრიტანელები. ანუ ზ Балტეის ქვეყნები, დანიები, შვედები და ასე შემდეგ, პოლონეთი. უკრაინა გადაუგდო გერმანელებს. რო თქვენ დააფინანსებთ, თქვენ იქნებით ამის მაყურებელი. კავკასია და შუა აზია ფრანგებს ა ამასობაში მაკრონმა დაიყვერა და უკრაინაში ჯარიო. იმის მერე ერთმანც არი ლაპარაკე შონცი და მაკრონ. შონცაკეს უკაცრავად ამ ლექსიკაზე უნდა გადავიდმ მაგრამ ეს უფრო გასაგებია. ძმაო მე აქ მაყურებლად ვიყავი დანიშნული, აგერთლა მтовар მაყურებელს ეკითხე რა და ამან თქვა ძმაო მე მაინტერესებს აქ ხოდა ნუ ვერ ხედავთ დღე იძახُونَ ხო? მე რა ყოლა თქვა? არა, რა ჯარი პოლნელებმა ხო არ გაგიჟდით? საუნა შევიყვანოთ? მე სამადღეს პოლნელებავ თქვენთან ერთად მოვდივარ თუ. იმიტომ აკრონი მოელაპარაკა ზედას ბრიტანელებს, გეიგე რო. მოდი რა, ერთობლივად. ეს გერმანია გავწიოთ, რაც ისტორიულად საბრანგეთი და ბრიტანეთი სუ გერმანიის და ჩაგურის ინტერესში იყო. ხოდა ბრიტანებს ხო მოვდივარო? და ამიტომ თავის ვისაც უқуრებს Baltes Kirchner in der Polne utra fast da imatma ganatskhers kho makron shen shen ta ertat movdi var ukrainaze ano azeraven germanias is rats amerikelema germaniasken delegireba gaakats am kontekxtshi khoar shegviliya ganvikhilot levanis modje germani nazeri romelis gamokveqda ara ma ekhla megetqis shanozera to gamokveqda germe ekhla garda amis anu es auch sein tro makrons egetsumda kho რომანდი იყოს და ბრიტანელებთან მზად არის, რომ გაყოს გერმანული ზონა. ესე იგი, გაყინონ აქეთ რუსული ჯარია, აქეთ წინ ფრონტზე დგას რაღაცა დასავლური ჯარები, რომ თუ რამე იქნება, რომ თვითონ ევროპის მაგათ ევროპის არ მოხდეს შეტაკება, ანუ ბუფერად უბრალოდ წინ რო გამოვიწიოთ. მაგრამ ამის გარდა არის აბსოლუტური ინტერესი საფრანგეთის ესარი კიროვო გრადეს ოлки რომელს არი ყითელი წლებია საფსია ურანით და მაკრონს უნდა დაადგეს იქ რომ ეს ურანი წაიღოს იმის საფასურში რომ ამ უკრაინის თავდაცვაში ურანი არის ყველაზე მწკინეული წერტილი ახლა ფრანგებისთვის მაგათი მთელი ენერგეტიკა ატომურია და ურანზეააცყობილი და ყველგან დაუკეთეს რა ყაზახეთი დაუკეთეს ანგლოსაქსები ავსტრალიიდან და კანადიდან ორმაგად აფრიკიდან სადაც ურანი მიქონა ნიგერია, მალიიკიდან გამოაგდეს, კიიგი ამიტომ ესეთი პრაქტიკული მერკანტილური ესე დავარქოთ ინტერესი უკრაინაში აქ ეს კიროგრადის ოლკი. ეხლა გისმენ. სრა კონტექსტში განვიხილოთ აა ის საუბრები რომელიც გამოქვეყდა გერმანელი გენერლების რომლებიც გეკმავდნენ პირდაპირ შეტევას ხიძზე ეს არის მორგიე ფემბერგი და ოპერაცია ვალქირია არის რომ მოიშორონ დევანდელი კანცლერი და უпро სხვა ძალამა იყოს ხელისუფლება თუ რომ აიძულონ შოლცი ის პოლიტიკა გაატაროს რა პოლიტიკასაც მას ზემდგومي ეთვის ზუსტად პირიქით აბა როგორ ანუ გერმანიას აიძულებდა ის ზემდგومي რომ გადაეცა ეს ტაურუსები უკრაინასთვის და ამზადებდნენ ბუნდესტაგს იმისთვის რომ უყაროს კენჭი დაა უნდესტაგმა რო გადასცეს. ამის საშინელლ წინაღდები იყვნენ სამხედროები. გერმანელი სამხედროები, მოთო რისკები ეს რეალური ხალხია. რისკები დათვლილია, დათვლილია. ა ამის წინაღდები იყო შოલ્ცი. ა და ეს ბუნდესტაგის და საზოგადოებრივი აზრი კიდე ბუნდესტაგის garaში აზე არისო რა რისკები მოყვება ამას, როგორ კეთდება ეს და ამისთვის თვითონვე შემოაგდეს ეს ჩანაწერი სამხედროებმა შოლდსთან შეთანხმებით და როცა დაინახა ბუნდესტაგმა და საზოგადოებამ რომ თურმე ამას ჭირდება გერმანელი ჯარისკაცები რომელიც იქ ყოდებს აკრიფავენ, გეიგენ? რომლის ესე იგი პირდაპირ მოსკოზე შეიძლება მაგის დარტყმით და იმ ჟელობაში რა ეს მწლიანო ტექსტი მოსვენილი მაქვს. იმ ჟელობაში из риسکები რომ გერმანია ამით პირდაპირ რომ შეერტება რუსეთთან და რუსეთს აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება ექნება მერე ხიოს გერმანიაში იმ ქარხნებს მინიმუმ სადაც ეს წარმოუნდა და ეს რო გამან რო გაიჟღერა ამის მერე ხო საზოგადოებრივი აზრი განეწყო წინააღმდეგი და ბუნდესტაგის დიდი ნაწილი განეწყო წინააღმდეგი ამიტომ გარანტია გაიგედა შოლცმა და იმ სამფერდრომ და თამაში და რომ გამოვიდა და იქ სადაც გওলানা ამან გადაარჩინა ამ ამხედებისგან ამიტომ ამ პანიკაში ესე გიუკო მე მე უკვე зала ქონოდა რა ზუთხეს უარგენ ინგლისმა შეესთავაზა ტაურუსები ჩვენ მოგვეცთო და ეს შადო რაც აგთ ჩვენ ამ საფასურში მივცემთ უკრაინელებს იმას რა ალმაგაზეთуარი უფრო ის გერმანია. აი ლევან, რა მინდა იცი, ისტორია გაგახსენო, საფრანგეთმაც და გერმანიამაც შეეცადეს სხვადასხვა საუკუნეებში ომით აიღოთ რუსეთი და ორივე катастроფული მარცხი განეცადა ერთმაც და მეორემაც. ერთის მარცხში საქართველოს საკმაოდ სერიოზული წვრილი მიუძღვის, ბაგრატ დონსგुलिस ხობ და მეორეს მარცვში პირდაპირ სტალინის და ბერიას მონაწილეობით საסטיკი მარცხი უგვენს გერმანელებს. დასკვნებს ვერაკეთებს ეს ევროპის ქვეყნები, რომ ძართულია ამ ქვეყნის დამარცხება, რომელიც ნახევარ კონტინენტს ფლობს და ამდენი სასარგებლო ზიაღი შეუiliki აქვს. შენ იზრით? და რატომ აწყვიტავენ ამ ხალხს აი ესე? ну რა თქма უნდა ხა მათი გეგმაა რომ слаვეებმა ერთმანეთი გაწყიტონ და ეს მიმდინარეობს ხლა ხო მართვადებლები და слаვეები ხოცავენ ერთმანეთს აი შეიძლება ჩვენ იმ ისეთ ძველ стереოტიპებს შევივართ ამ უმების რომ ვერ რთული არის რეალობა რო თქვა რატო წავიდა ნაპოლიონი რუსეთში რა რქונה მაგას ის რუსეთის დაpqრობას არც ფიქრობთ და შოუზლებელი რო იყო, იწოდა. ნაპოლეონი წავიდა იმიტო, რომ დარწმუნებული იყო, უგამარჯვებელი ნაპოლეონი, ხო? მთელი ევროპა ქვეშ კონდა უკაცაღებული. რომ შეაშინებდა რუსეთს და მიიყვანდა იმოლაპარაკებაზე, რომ ბრიტანელებთან შეწყიტონ ურთიერთობა. ხო და თვითონ გაუკვერდა ნაპოლეონს. რომ ესე იგი მოსკოვში დაწვა ჟეოუშვეს ანუ არ ხონდა ამას მიზნად ესე იყო გიტლერიც გაგიკურდებავ არ ხონა გიტლერს რუსეთის დაპყრობის მთელი გეგმა რა გიტლერს უნდა და რომ მოეწილებინა ის მომავალი ალიანსები რომელიც მოხდა تامსათიყო რომ დაიწყებდა კამპანიას რო რაცა წერტილზე გაჩერდებოდა და მოილაპარაკებ. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ დაესხა. ორივე ორივე მომენტში, ორივე მომენტში რუსეთმა ჭაიტრია ესენი. ნაპოლეონ ჯერ საერთოდ განაცენებული იყო რა, აიმიტომ რომ დაწერა იმპერატორზე წერილი რუსეთის და უნდა და რუსულ ჯარში მსახუროვა რა. და ისა რა ქვია, კაპიტნად როგორც იყო ფრანგულ ჯარში. ხო და იმათმა მეწერა, რომ ლეიტენანტი იქნები მარტო და ეწყინა და ამოვიდა. საჰერმონ ადამიანები ყოლებოდნენ თაკეთ. შეიძლება. ხო, მაქსიმე सुद्धा მოუყვა ჩვენ ჩეკოს გადაცემაში. აა, არა, ეს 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 ფაქტია, გაცნობის ფაქტია რა მოგია. აა, ხო, გასაკვირია იმპაქტია მე უბაზე გამახსედა, მამლუქებზე გამახსედა. ხოდა მეрас გეოვნები, ესე იგი, რუსული ძირცალი ფსიქიკა ვერ გაიგეს. ნუ ვერგებულობა, თავიან სტერიოტიპებში ზიან რა. ესენი რეალური პოლიტიკი თამდგებიან და რუსეთს არა არა აქვს რეალური პოლიტიკა. ესენი ადგებინ აი ხო რომივიდე, აი ამდენი რომ აქვს, ხო? აი ზარალი შეიძლება მივაყენო და აგერ მაგ წეან დადება რა. გადათქვი რას საკეთებ და რა იქნება? და თავისთავად აღანიებს იმ რუსის ადგილას. და დარწმუნებულია რომ იგივეს გააკეთებს. იგივეს გაიგდა, რუსი რომ მოკიდებს ხელს და იმ ნახევარ რუსებს დაწოვავს და შემოითრევს შიგნით, გაიგე, გადაყვება ამა თვითონ უკებულობენ. იგივე იგივე ხდება ეხლა რა. ეს რა იყო? ხო? აი რუსებს აწევოდნენ, აწევოდნენ, აწევოდნენ. აი უკრაინისაიდან 18 სანქცია დაადეს ხო ნებისმიერ უკრაინას ჩამოიშლებთ ხო უკრაინამდე კი მალამდეც აწობოდნენ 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 და უნდათ და რომ აი ამ პოზიციაში დათანხთი რასაც გეუბნენ და გეკნებ რა ხო გაქვთ მილიონები მილიარდები იქით და ესე ნახევარ რავასალურ სიტუაციაში იყავე მართალია უკვე ნახევარ ვასალურ სიტუდე დარჩი ესე ნახევარ ვასალურ სიტუდე თორე გეიგე ამან მოდი თო რა გეიგე და ხომ არა ეკონომიურად რუსეთის მდგომარეობა როგორ არის ახლა? აი რას ეძახით ეკონომიას რა? რაც ეხლა თვითონ გადავიდნენ ის ეხლა ისეთ რაღაცებს უშვებენ აზერ ცვლიან ამ ყველაფერს ეხლა ღვინო იმდენი მოიყვანეს ბიჭო რუსეთი რო ალბათ უნდათ რომ მოაგდონ 200%-ით და დადონ ფრანგული და იტალიური ღვინოებს რა. ხო და ეკონომიურად ნახტომი გააკეთა, თუმცა უძრავ ქონებაზე ფასები დაეცა, რატო? უძრავ ქონებაზე ფასების დაცემას პლუსიზ მეტი არაფერი არ არის. რატო? იმიტომ, ხელმისაწვდომი ხდება მოსახლეობისთვის. ანუ ცხოვრება უკეთესი ხდება, ესე იგი, მოსახლეობისთვის. ეხლა მე და შენ ხო ის უძრავ ქონების ფლობელები არავარ რუსეთში როგორი გაგვიტყდეს რა, მაგრამ ის მიუწდომელი bina ხდება უკვე ხელმისაწვდომი რა ინესტვის თუ რა თქმა უნდა მას აქვს საშუალება რომ ყოველდღიურად თვითხოვრო შემოსავალი ნახოს და ასე შემდეგ და უზრუნველებაზე ფას თუ დაეცა ერთი მხრივ ლოგიკურია ხო ბიჭო არ ყოფნით მუშახელი იმდენი ადგილი აქვს ეგ რა რა ზალაბა ოhtim مخრობელია მაგალითად პირველ კალცოს შემდეგ აქვს ვილა საკმოთ მაგალდონის 2500 დოლარზე მეტად ვერ გააქირავა русетка ერთი პრობლემა ეს ეს ყველაფერი კაია ეს რესურსო ბაზარაც არის დღეს აკმარისია გზელვადიანში ზანგა უჭirdება რუსეთს აი რა რამხრივ გაუჭirdება შენი ასრი რამხრივ გაუჭirdება და ჯერჯერობით რაკეტები იმდენია რო რა ვიცი ხო თვითონ ამერიკამ აგიარა რო ჩვენ მაგათ ვერ დავეწევით ამ შეიარაღებაში რაში გოო მივდივება მე თვითონ სისტემაზე ვიძახე ანუ აი ეს სისტემა ის სამობილიზაციო მომენტისთვისაა რომ ეს სამობილიზაციო მომენტი გაკეთდა და უკეთესად იმუშავა ესე ტიპო მმართველობა მეძრე მაგერშენე ეს ლიბერალური ქვეყნები რა მაგრამ აი რუსულ თქნააიზნოს ამდენ დიდი ხანი ესე მატორი ვერ მუშაობს რა შეიძლება 5 წელი იმუშაოს კარგად რა ამ სისტემით მაგრამ სულ ესე ვერ მუშაობს რა აი იგიო ნუ შენტავზე აიღე რა შეიძლება ეს 100 მეტრიან ეღალ გაირბინო ესა ყველაზე კარგად მაგრამ 1 კილომეტრს ესე ვერ გაიარებს რა უფრო უნდა გაიაროს ეგრეა ეს ყველაფერი ხო და თუ რუსეთმა ამარჩევნებს მე რამდენიანდაც მე ვიცი абсурд кар кардинаალურ ცვლებს გააკეთებს რევოლუციურ ცვლებსშიგნით მათ შორის მართლობაში მათ შორის აბანკო სისტემაში მათ შორის აა машин машин და გადაეწყობა უკვე ნუ ახლა დღეს ყველასთვის არ არის დასამალი რომ ამ დაწერეს რასაც ხედავთ რომელსაც მე მეყობა ცივიომია არ ე кайხნის, кайગે 10 10 წელი, 15, 20 წელი. თვითონ ეს საომარი ვითარებები თქვა 30 წლამდე იქნება, მაგრამ ის 30 წელს რაღაც ცერტელი ხაზები რო გაისმევა და რო გაიقفა, იმის მერეც კიდე кайხნის ესე აი ნა საქართველოს პოლიტიკაში ეს ჩვენ რაც განвихილეთ ამერიკის პოლიტიკური სივრცე ევროპის პოლიტიკური სივრცე, თურქეთის პოლიტიკური, საქართველოს თურქეთის პოლიტიკური სივრცე არ განგვიخيლია. თურქეთის პოლიტიკაში დღეს ძალიან გადამწყვეტი მომენტი დგება, ადგილობრივი არჩევნებია, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია. ადგილობრივი არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია, ვიდრე თუნდაც აფრაზიდენტის საფარო. პარტიულად რა არის, იცი? ახლა მე кайხანი არ მქონდა ურთიერთობა, ჩემ თურქ მცოდნე ხალხთან. ალბათ დავაყარებ ახლა ამ დღეებში мара оппозиция практически гаანადგურა მაშინ ердоганმა ესეთ საპარლამენტო არჩევნებში მოუგო კი ბატონო ხო არა არა თითქონ მერის დაიშალა ეს თელი ეს რაც ბლოკივით იყო რა მაგრამ ეხლა რაც ჩანს თურქეთში რომ თითონ პოლიტიკა დალაგებული აქვს მაგას სტაბილურად ეს თითონ ჰაკან ფიდანის ყოფნა რომელსაც თავის შემსულად და რომელიც მართლა მაგის პოლიტიკის გამტარებელია. ანუ შენ უკვე erdogan's კი არ უқуრებ როგორც აი წავს. ან როგორც ღერმეს აღვსახეთ შენ შენ ხედავ რო დღესვე რო წავედეს erdogan-ი erdogan's პოლიტიკა გძელდება. ამიტომ ამ სტაბილობას, ამ პოლიტიკურ შიდა პოლიტიკურ სტაბილობას მე მემაჩნია რო erdogan-მა მიაღწია. რაცაა დიდი პრობლემა მეზარი ეკონომიური პოლიტიკა, მაგრამ გარეძალების ეს არის ამიტომ აიძულებენ შეერთებულ შტატებს, რომ რომელსაც უამრავი ინსტრუმენტი აქვს თურქულ ეკონომიკას. აი მანდააკ თურქეთის პრობლემა. ჩვენი ქვეყნის პროექცია რო გავაკეთოთ. აი ჩვენ ქვეყანაზე პროექცია вин зала რა პოლიტიკური зала საქართველოს რა ზალის წარმოადგენელია ჩვენ ხო ვიცით რომ და ახლა პრეზიდენტი სალომე ჟורუბიშვილი საფრანგეთის წარმოადგენელია მაგრამ ორად გაგიხო რა გიბატონ ერთი არის царსულის зала царსულის зала არის ევროპა, ამერიკა, ლიბერალიზმი და ასე შემდეგ. მაგენი ზოგი ვერ ხვდება, უმრავლესობა ვერ ხვდება, რომ ეს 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 ეპოქა სამუდამოდ მთვდება. აა ზოგი ხვდება, მაგრამ აწყობს იმით, რომ ეს არის მაგათი დღეს, რა ქვია, შემოსავალიც და აქტიურობაც და ნუ ცხოვრება არის მაგათი რა. აა და არის მეორე მეორე მხარეს დგას ძირთან ინერტული massa რაც идеოლოგია საერთ updateTotalსებს. აი რო კითხო რა, სოციალისტი ხარ, თუ კომუნისტი ხარ, ლიბერ ხანიძახიენ ლიბერალები ვართო, ხანიძახიენ, ანუ რა ფრატ გინდა infrat შეღებავ რა, აბსოლუტურად რა. ეხლა დღემდე მართულს ალბათ მაგის ყველაზე კარგად აწყობს, იმიტომ რომ ესეთი massa ჯუბია როგორ აიტარება იქნება. ფსოფლიოში ინფრასტრუქტურებს მე ეს ძირძადი თავის იმასა. ხოდა. ამ ეხე რაც ეხება დანაცენ ნაწილს ორივე მხარეს ტილოს რო გამარგინალოს ყველა პატრიოტული ძალები. სხვადასხვა ჟორეს ისინიც კარგად ეხმარებიან იმაში, რომ გამარგინალდნენ, ગઈიგეენ რუსია სამძღარო ანუ პრაქტიკულად საქართველოს არ გააჩნია идеოლოგია, ან გააჩნია სხვისი დახეული идеოლოგია. როგორც ასეთი ქართული идеოლოგია დღეს,quela ქართული идеოლოგია როKITხოდა ესე იქნება, მაგრამ როგორც პოლიტიკური идеოლოგია, როგორც ნაციას დღეს საქართველოს არ გააჩნია. და რაუნდ ოქნათ ლევან რო ეს პოლიტიკური იდეოლოგია შევქნათ და აი გაუთავს გავითავო გაუთავისოთ ქართულ საზოგადოებას ის მარადიული სახელმწიფო იდეალები რა არის ძალეც უნდა დაფუძდეს ქართული სახელმწიფო პარადიგმა anu რომელზეც იქნება ცითელი ხაზები გავლებული რომ აი ქართული სახელმწიფო ინტერესებია ტერიტორიო მთლიანობა ქართული სახელმწიფო ინტერესებია საყოველთაო უკეთილდღეობა, არა 5-6 კაცის გამდიდრება, არამედ საყოველთაო უკეთილდღეობა, ხო? სახელმწიფო ჩინოვნიკის ხრიდან კორუფციაში მონაწილეობა, სამშობლოს ღალატი, स्टოლფასია. განათლება უნდა იყოს უმაღლესი, ხო? განათლების სისტემა უნდა იყოს მაღალი. დემოგრაფიული საკითხები უნდა გადავწყვიტოთ, იმიტომ რომ ქართველი ერი განადგურდება თუ ესე გაგრძელდა, ხო სიტუაცია? ხედავთ დასსლის სოფლებს, ხედავთ დემოგრაფიულ უზარმაზარ პრობლემებს, ხედავთ ეკონომიკის არასტრაფიტემპით განვითარებას, ხედავთ, რომ ჩვენ ვართ დამოკიდებული იმპორტზე და არ ვართ არქნით საექსპორტო პროდუქციას. ხედავთ, რომ წარმოებები, რომლებიც საქართველოს უნდა კონდეს ზლიერი, ეს წარმოებები ფაქტობრივად არ მუშაობს, ხო? ვერ მუშაობს იმ არგიკმედებით კოეფიციენტით. ხედავთ რომ სოფლის მეურნეობაში დიდი პრობლემებია, ხო? არ იქნება ის ჯარზეოვანი პროდუქცია, იქნება იმასთან შედარებით რაც იყო, მაგრამ უბრალოდ რაპიტები შეიძლება ამ ყოლაფრეს განვითარება. შენ კიდევ კითხულობ რა უნდა gaket? ხო, რა უნდა gaket ეს? არსაულს ორი გზა, ხო? ერთი კანონიერი, მეორე უკანონი. И ми стави араვის арак მეორე гзис у канонози у каноно როგორ არის მაგრამ და მაინტერესა და პეკ פרו ხო ну როგორ იცლება შესაძლებლობა გაიგე ის რა ქვია რევოლუციები ხდება გაიგე მაგრამ ეგეც არა გვა იმ დერევოლუციების მანდატი იქით არის გასული გაიგე ანუ შენ რა ძალებს ეძლაბარაკობ ანუ і вінс патріотულат фіქропс იმას არ აქვს თავში, იმიტომ რომ გავლილია ქისეთი, რომ არ კიდებს ამ საქმეს ხელს რევოლუციას. და ისიც იმიტომ რომ ჩვენმა გამოცდილებამ გვანახა ეს და ეს ქვეყანა თუ გიყვარს, ხო, აი ამ უკანონო გზას შენ ამას არ კიდებ ხელს. იმიტომ შენ მზად ხარ, რომ აეს მოითმინო, ოღონთ ისარი იყოს რაც ვნახე. თბილისის ომი და რაღაცები რაც ხდებოდა ანო ეს მართლა პატრიოტები ვინც არიან, მაგათვის, ნუ მაგათვის გამორიცხულია ეს გზა. და ეს რევოლუციის მანდატი მიცემულია მათთვის. და იგიე რომელსაც არენანებო, რომელსაც არენანებო. ისი მათ ხელშია. და კანონიერი გზა. უსამართლო კანონიერი გზა. აქ ხელისუფლებას. ანუ მალხას ის დღეს როგორაც უნდა იყოს არჩეული პარლამენტი. არა მაジョრიტარი, არა პირდაპირი პრეზიდენტი. მარტო პარტიები და ყველანუ ვიცით, რაც რაც და რაც დაიწერება, ის იქნება. ერთადერთი რისკია, რომ მეორე მხარემ არ ის მანდატი არ აიღოს რევოლუციური რა, თორე ეს შენ არ გა არ გაქვს არავითარი ინსტრუმენტი და არავითარი საშუალება რა. ანუ ორივე მანდატი კანონიერეს. აკეთებს ხელში صار Revoltsa <muchos> ima ta akvt khelshi. Aa tsira ekha me sheiloba tsudi magaliti moviqano, magram akhaltsaobastan mushaoba <muchos> faktivrat arxteba kveqanashi. Akhaltsaoba datovebuli ari? რა არის ეს კლუბებში ნარკოტიკების აი მსო მიმართულებ სწავაში ინტეგრირებული გახდა ახალი თაობა და სკოლებში აღარ ისწავლება ისტორია სკოლებში აღარ ისწავლება რელიგია სკოლები სკოლებმა ფაქტიურად დაკარგეს ფუნქცია ეხლა საერთოდ ონლაინ სწავლებაზე გადადებიან ანუ ასმოგქვცევს ეს სკოლაკენ ან აგიგორდეს ეხლა შენ რომ თელოსოპლეოშეს ვიცი რომ თელოსოპლეოშეს ამა ჩვენ ვაგიტო ვერ ვერ ხედავ ეს ხომ მოდმეათ ეგეთი იყო რომ ახალი სახეები, ახალ გაზდები უნდა მოვიდნენ პოლიტიკაში, არ სადარુંდა ეს ახალგაზდები. თავი ანთი შეცდომა. თითონ იმgzაზე მიუშო ზოიქია ნორმალური არაფერი არ დაიბადება. რა თქმა უნდა, გეთა. მე პოპოლიტიკური თვალსაზრისით ვიზახი, თורה შეიძლება პიროვნება და ამიტომ ისეთი ფასეულობები, არეული ფასეულობები რომ და ამიტომ შეხედე ასაქს შეხედე ბაიდენს, შეხედე ტრამპს, შეხედე ერდოგანს, შეხედე პუტინს და გაასევი იმარია. ინგლისის მეფეა, რა ვიცი, ყველა შეხედე. თვითონ აზიარიან უკვე, რომ ისეთი შეცდომები აქვს თელოსობლიოს ახალგაზრობასთან და ჩადენილი, რომ ეშინიათ ახალგაზრობის მოსვლის. იმით ეს იქნება კატასტროფა. სრული კატასტროფა იქნება. ამიტომ ამ ბებრების გასაკეთებელია დღეს. და ესე იქნება, ესე კი თუ მივახციეთ იქამდე რომ ეს ყველაფერი გადაი გადატრიალდა და რაღაც სტაბილურად დადგა და რაღაც ხაზები გაესვა, ხო? აი ესე იგი მე მაგის მომხრე 80-ლამდე სანამ შეული არა რაღაც აкнаს რომ ეს ახალი თაობა ჯერ კიდე ამ სტაბილობაში მოხდეს და გაიზარდოს, მთელი პოლიტიკა და ბერდა, იმიტომ რომ დღეს ისო ხაზ უსმემ, უსმემ, ისევ მაგათმა შიშტომა და უშვეს და შეochondirat გაზარდეს ეს ახალი ახალი თაობა ყველა მთელ მთელ სოფლიოში არხამი აცხადებს რომელიც უკრაინის მართულ პარტიის სამოძიდეს არა უბრალოდ ამ თემაზე მინდა შენია რა საქართველოს პროკრემლისტური ხელისუფლება რაღაც მოთხოვნებს გვიყენებს რომ ჩვენი მოქალაქეები გადავცეთ ურთიერტობის ნორმალიზების მოტივი თუ მართლა ვისაუბრებთ ნორმალიზებაზე, მაშინ ამისთვის არსებობს გეგმა. განთავისუფლონ და დაგუბრნონ ჩვენი მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი, შეწყვეტონ რუსეთის ფედერაციასთან პირდაპირი ავიაცია, რასაც თვითონ ქართველი ხალხი ითხოვს და შეწყვიტონ აგრესორის დახმარება სანქციების თავიდან არიდების ნაწილში. ასეთ შემთხვევაში ურთიერთობების ნორმალიზება მარტივად წარიმართება. არახამიას პასუხი იყო ოცნებაზე. და ნუ ამაზე კობახიძემ გასცა პასუხი, რომ აი ხომoismereto მისი პასუხიო. წადი შენი დედაც თქო რა, მან სხვა პასუხი არ არსებობს. გასაგებია, რა სხვა პასუხი არ არსებობს. ვიცი ბრალია ეხლა, როცა ადეიშვილი ეხლა კი არგან ჩასულა მარტო გერმანიაში. ინგლისში იყო სამჯერ ჩასული, საფრანგეთში იყო სამჯერ ჩასული. ეხლა რა თაგის დელეგაციას დახტა და რა, მანამდე ხმას აძლევდა. 12 წლიის წინ ხო, Одеსის გუბერნატორ რო დაინიშნა. გაგეწყვითა ეს დიპლომატი ახლა უი უკრაინა ომშია, ომშია, ხო? მაშინ გაგეწყვითა დიპლომატური არ ელოდეთ იგივე განცხადება გააკეთა კობახიძემ, რომ უკრაინა ომშიაო და ჩვენო ამასパスო ხარ. ხო, მაგრამ მე მაგას ვიზახი, როცა და დაინიშნა იქ პირველი სააგაშვილი იქ. გაგეწყვითა უკრაინასთან დიპლომატური ურთიერთობა хобона пактია, რომ არ გაцვიტეს. ეხლა რა უნდა وکړئ? ა როგორი უნდა მოიქცეთ? ანუ გერმანიას სერიოზულად, ასე ვთქვათ, დავიბარეთ Харჩინსკი და გერმანიის ელჩი და მე მე მათ მარაგი კეთრი კეთრი პასუხი მოთხოვეთ, ასე ვთქვათ, უკრაინამ ასე უხეშად გვიპასუხა, არ ახამია სპირიტ, ანუ რა ხდება, რომ საქართველოს შეიძლება ამ ფალსაზრისით აგმოჩდეს ისე რაღაცა უარყოფითი ა энерგეტიკის გარემოცვაში გულისხופ ინფორმაციული თვალსაზრისით გერმანიიდანაც უკრაინიდანაც უკრაინის გამო შეიძლება დანარჩენმა ქვეყნებმაც რაღაცამ ზაპი რეაქცია გამოიწვიოს და ჩვენ ამ ადგილაზე ადეიშვილი შეიძლება ამერიკის კონგრესშიც მიიღო არ არის გამორიცხული ხო ხო და ამ თარობამ გადაწყდოს რა უნდა რო აქთვის ჩაწერილი ის ევროკავშირი და ნატო იმად გוניათ რო جيბეშო ზივართ რა ამიტომ ისინი გიბედავენ ყველა ფერს და შენ კიდე იყიდი მოფლიო არ არის ეს დასავლეთი მარტო მოფლიო არის არაბეთის ქვეყნები, ირანი, ჩინეთი, ინდოეთი, ცენტრები იქით არის უკვე, ფინანსური ცენტრებიც იქით არის. ხო, ეს ვიღაცა ადამია ევაქუ წერს. კონსერვატიული ძალების ხსენებისა ალტინფოელებს უგულウェលყოფთ. თითქოს არც არსებობდნენ. მაინტერესებს გულწრფელად რატომ, რასაც უსმენთ? რეკლამისთვის არა ვარ, თქო, მოსული ერთი ბიზნეს ბიჭები და არის რაიმე ინფორმაცია, თითქმის მაკომპრომენტირებელი. რა ვიცი ხო, ჩვენ აქ არა ვინ ვახსენეთ რო? ვინ მე გახსენეთ, ხალბატონო ევა, თუ როგორ არის საქმე? ჩვენ აქ საუბრობთ საქმეზე. აბა რეკლამისტებს კი არა, ა ვიდეოლოგიას ვინც ხარს უჭერთ, ბუნებრივია იმათ საქმეს ვაკეთებთ, ხო, აბა ეხა ვისაქმეს ვაკეთებ, თუ ალტიმ ფუჭერს ამას. აი ეხა, ნუ, ეხა, მაგისტრიც დაწერა, რომ ახსენო მაგ სახელი და, ნუ გოიმდები, გაანებე თავი რა. არ გოიმდები. უბრალოდ მარშლმა ინტერესებს ხოლმე რატომ გოლნია თუ რატომ გაკეთებ. ჩვენ ჩვენ რაღაცას იმიტომ ლაპარაკობთ, რომ ვიღაცას დაუჭიროთ ხარი. შურულა პარაკოტი ვიდრე სახელმწიფოს დაუჭიროთ ხარ ხო ჩვენ ამიტომ ხوار ვაპარაკობთ რომ დაუშვათ აი მაგალითად რუსეთის ხელისუფლება გვაფინანსებს როგორც ზოგიერთს ან ჩვენ ამიტომ ხوار ვაპარაკობთ რომ ამერიკის ხელისუფლება გვაფინანსებს როგორც ზოგიერთს ჩვენ ამიტომ ხوار ვაპარაკობთ რომ თავობა გვაფინანსებს როგორც ზოგიერთს თუ ჩვენ ამიტომ ხوار ვაპარაკობთ რომ ოპოზიცია გვაფინანსებს როგორც ზოგიერთს ხო ჩello პარაკო სიმართლეს და ამ სიმართლეს მოსვენა ხა ვისაც არ გინდათ წადით ცივი წყალად დალიეთ ეთქობა უკანში მოდის თქვენთანაც ცივი წყალი შეგილიათ დალიოთ. ჩემთვის თავარი არის სახელმწიფო ინტერესები ლევონისთვისაც მე ვხედავ რო ესეთი მიდგომა აქვს ყოველთვის ესეთი მიდგომა ქონდა და სხვათა შორის ერთადერთი депутатი იყო ვინც ინა ამდegi გამოვიდა ამერიკის ჯარების ასე ვთქვათ ხელშეკრულების რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე დაიდო და ეს ხელშეკრულება იყო ზუსტად ის ხელშეკრულება რომელიც პრინციპში ლაკმუსის ქაღალდვით გამოჩნდა ყველაფერი ვინ არის და რას უჭერდა მხარს მართალია მაშინ ძალიან წამგებიანი იყო მის მხრიდან ამ მხარეს დაჯერა და შენ უნდა კონდეს ქართველებს მარადიული ინტერესები და მარადიული ინტერესებს უნდა wemსახუროთ და არა რომელიღაც პარტია, სამ პოლიტიკურ დაჯგუფებას, ან პოლიტიკურ კლანს. მე ესეთი პოზიცია მაქვს. თუ განსხვავებულ თქვენ თქვენ გინდა რომ რომელიმე ჯგუფს დაwemორჩილოთ, არ გამოვა ერთ. ძალიან დიდი დახარჯია, ხო? თუ რამე კითხები არის, საინტერესო მომდე უპასუხოთ და თუ არ და შეიძლება გავავცელოთ კიდე ერთი თემა. შემდეგი თემაზე გადავიდეთ, გვაქვს კიდე 10 წუთი. а, შემდეგი თემა ჩემი აზრით არის ჩინეთის და ინდოეთის როლი თანამედროვე გლობალურ სამფლિયોში. შენი აზრით რა მოდელირება შეგვიძლია გაუკეთოთ ჩინურ პოლიტიკას და ინდურ პოლიტიკას თანამედროვე სამფლિયોში? რომელიც ფაქტობრივად საქართველოსი ამ თემაზე არც არავين აღარ ფიქრობს უკვე მე მგონი ისე როგორც საჭიროა. მოდი პოსტულატებს ჩამოვაყალიბო. პირველი სამფლિયો чём дасавлелебо центри гадайнацла азиски фінансуриц цармоепис технологіуриц ікит іц ікит цавида центри ікит ар амето хо іспері диє го роца європа та дасавлети єго центри фінансури мара уку миди сам полюсе비스 шецла момовал икитარი упро დღეს უფრო პერიფერიად უფრო ევროპა ვიდრე მიის ну ჩვენ ჩვენ სოთარ ძნელიემ თო ევროპულად ვიყავთ განწყობილი ძალიან ძნელი დასანახია რომ აქეთ არის პერიფერია და ცენტრი ერთი თარი მაგრამ ეს ესია ვიღაცა შეიძლება გაუხარდეს ვიღაცა შეიძლება არ გაუხარდეს მაგრამ ეს არის ფაქტი ეხლა რაც ახება ჩინელებს და ინდოეთს განსხვავება იყო ინდოეთი მოისუსტებ და ertramesh ა ინდოეთს არ ქონდა საერთაშორისო პროექტი. იყო ჩაკეტილი თავის სივრცეში და თავის მუშეობაში და ჩინეთთან და პაკისტანთან დაპირისპირებაში. და ჩინეც ქონდა საერთაშორისო პროექტი და აგერ ხედავთ თელსოფლიოს მოედო ეს ჩინური საერთაშორისო პროექტი, მაგრამ ბოლო წლებში ინდოეთმაც დაიწყო საერთაშორისო პროექტი. მე ახლა აღარ მოყვები იმაზე. рами მართულებით მიდის ინდუეტი, რას უპირისპირებს ჩინურ საერთაშორისო პროექტს, მაგრამ ეს სერიოზულად და squad-ს ეს კონკურენცია კიდევ უფრო აძლიერებს ცენტრის გადატანას იქით. ხო და ნუ ეს უზარმაზარი ეკონომიკა ინდუეთმა გაასრო უკვე ჩინელ მსოფლობაში უამრავ მოსახლეობა, მოსახლეობა რასნიშოს მარტო ის კი არა ჯარისკაცები კი არ არიან, ეს არის მონხმარებელი. ანუ შიდა ბაზარი ისეთი გაქვს, რომ შენი ეკონომიკა შიდა ბაზარზე შეიძლება მარტო იდგეს და სულ შეიძლება არ გჭირდებოდეს gare და როდესაც შიდა გაქვს და კიდე ამხელა gare გაქვს, ხო? ნუ შეادرات ეჯამში რა ეფექტია? ზდა. danachet ევროპული ეკონომიკის და საშროლო და ნახეთ ჩინური და ინდური ეკონომიკის და ანუ ეს გეოვნება რომ დღეს უკვე ესია სიტუაცია 10-20 წელიწადის მერე საერთოდ სქონა ერთ იქნება. ამიტომ ამ სახელმწიფოში რომ რაღაცა იმასავე ერთხარეს ვიხედებით რა არ არის ეს. ხოდა ეს არასწორია გეთანხმები, მაგრამ ხომ არ არის მოსალოდნელი რომ დასავლეთმა რაღაცა გზები მოძებნოს რომ გააჩეროს ჩინური და ინდური ეკონომიკის ზრდა. ა ნუ მე ვგულისხმობ რაღაცა გლობალური ომი ან რაღაცა კონფლიქტი მაგალითად ჩინეთსა კუიგურების პრობლემა ხო აქ მიმართული ნაციერებაა ინდოეთსა პაკისტანთან და ესピრება და ასე შემდეგ იქ ტამილელი ウェფხები არიან რომლებიც ინდოეთსებძვიან რაღაც გამოყოფისთვის და ასე შემდეგ ანუ ერთი სიტყვით აა ის ჯგუფები რომლებიც მოკმედებენ ძინააღვდე კანქოქმების ხომარ გააქტიურდებიან უბრალოდ ა მაგისტრს რო გააქტიურდა რესურსები ნახოთ. რესურსები ამერიკამיאცვდის ამ რესურსსა, ვერ მიაცვდის. ან დასავლეთის ქვეყნები თუ ხედავენ, აი ყურე ევროპის ქვეყნების ეკონომიკა მოდის დაბლა, ხო? აზიაის ქვეყნების ეკონომიკა მიდის მაღლა. ვის აწochondს ეს? ეს არის ნუ ტრამპის პროგრამა ძირთან ეგარო დროზე გავაჩეროთ ჩინეთს. კი ბატონო. მაგასაუბროთ რა. ხო, ახლა მონა წავიდეთ ტაივანის პრობლემაზე. რა ტაივანი არის ნომერ 1. сада чеулия шеертебул штатес дауцхос проблемების შექმნა რომ ჩინეთია მომ სტაივანთან და როგორც პროкси იარაღი გამოიყენოს ჩინეთის ძინად მაგრამ ჩინეთმა გაუგეთა მეორე ხოდი ეს არის ჩილოეთ კორეა ჩილოეთ კორეამ შეცვალა თავის კონსტიტუცია ჩილოეთ კორეაში კონსტიტუციაში ეწერა რომ მარტო შუდუბიანი გზით უნდა დაიბრუნოს სამ ტერიტორია ეს ეს ამოიღეს კონსტიტუციიდან და განაცხადეს რომ ზათარიან რო იმ ანუ შეერთებულ შტატებს დაანახეს რომ შენ ტაივანის OMS რო რო გეკმაო ჩემს ინაოდეკ ანუ მე რო მარტო მანქი არ მიიღე ფომს შენ მიიღე ფომს სადაც შენი ჯარედ გას სამხრეთ კორეაში და შრდილოეთ კორეა მაგისთვის არის გამზადებული ანუ აი ამ აი ამ ბალანსებს ერთმანეთს უყრიან ამ რისკებს ერთმანეთს უქნიან ა ლევანა მე თუ ქურთული ძეგვერს მაინტერესებს ბატონო მალხას ბატონ ლევანსაც ვეკითხები ვატყობ ხალხის უმრავლესობას დასავლეთი არ გ윈და ვაშინებს თავის დაღწევა შესაძლებელია თუ უკვე კოლონია ვართ და მორჩაო მე ვინ თქვა რომ დასავლეთი არ გ윈და დასავლეთიც გ윈და და ყველა გ윈და ა ბატონო ე თუ მე მგონი თქვენ არასწორად გაიგეთ ჩვენ არ გ윈და ვინმეს დიქტატი რა მნიშვნელობა იქნება ეს დასავლეთი იქნება რუსეთი იქნება თურქეთი იქნება გერმანია თუ საფრანგეთი ნუ ეს გულისხმობს ჩვენ კონსტიტუციაში რაც წერია. ხო, ნუ აზო წერია, რომ ჩვენ ვართ თქვენი კოლონია. რომ მანახეთ ერთად, საფრანგეთს უწერია, რომ ჩვენ კონსტიტუციაში რომ ნატოს წევრი უნდა ვიყოთ, ან უნგრეთს უწერია, ან ნატოს გამო უკრაინასაც უნდა შეეძლო. ამაზე სისულელე მეტი არა, ა ეს ჩანაწერების შეყვანა. ეს ეს იყო კოლონიალიზმისგან კონსტიტუურად გამაგერე. სანამ ეს ჩანწერები არ იქნება ამოღებული იქამდე ჩათვალეთ რომ კოლონია ვართ ჩვენ დასავლეთეს რა უნდა ვქნათ რომ პოსტკოლonialურ სტატუსი მივიღოთ ან გადავიდეთ პოსტკოლonialურ ეპოქაში ნუ ვიღაცამ რაღაც უნდა დაკარგოს რა კიიგე ვინ არის ეს ვიღაც ნუ მართველი კლასი პირველ რიგში დაკარგავენ და ესკებს დაკარგავენ ალბათ რაღაცა შეძენილია დაკარგავენ რომ რა რომ ამას დაკარგავენ. ანუ დისკომფორტს მიიღებენ სერიოზულს. მზად არის ქართული პოლიტიკური მართველი კლასი რა წა დაკარგოს. .com და რა ზარუნდა. მაგრამ აქ არის საქმე რა უნდა აიძულო რა. როგორ უნდა აიძულო? ახლა მე რომ სახელმწიფო ინტერესები უპირატესი იყოს და რა თქმა უნდა რა რა და რუსეთში რა გააკეთეს ამერიკის ინტერესი ან საფრანგეთის და გერმანიის ინტერესი იყოს უპირატესო რუსეთში რა და გააკეთეს რუსეთში საერთო ინტერესი წინ დააყენეს ამერიკის და საფრანგეთის და გერმანიის ინტერესებზე დაშლილი geknebudo ეს რუსეთი რომ ამბობთ კი ბატონო გეთაღქმები გეთაღქმები ამიტომ თუ გინდათ თავისუფლება, მართლა და დამოუკიდებლობა, მაგრამ საშროებარი სიია იცი, როდესაც შენ მარტო რჩები რუსეთთან პირისპირ. შეიძლება რუსეთთან მაგ დროს უკვე ის ფაქტორები, რომელსაც ისედაც არ აქცევს ყურადღებას, საერთოდ აღარ მეაქცევს ყურადღებას და გადაკლაპოს. ეს მე ვამბობ არგუმენტი, რომელსაც ამობენ საცინააღებს. რა რა რას ქვია? მარტო რჩები. მარტო არა, ვართ. მალხას. ეგ მეუფეებთან ვიჯექი და wellmen <small> meupebs ra nu ჩვენ обоლიერი ვართ მეთქი რა აზერბაიჯნებს თურქები ყავთ რუსებს, ბელორუსებს, ინერციგები, უკრაინელები ყოველს ყავს მონათესავო ნაცია ჩვენ ვართ მარტო სომხებს იმხელა ლობი ყავთ თელსოფლიოში რო ჩათვალე ერთ ქვეყანაზე მეტი ებრაელებს იმ ხელალობი იყავთ მსოფლიოში ყველგან დო ამის სომხებსაც ხო მაგეთქვი სომხებს და ამათ რა ამათ თუ სანათსა unequivгана არა გლობი არის ეზერო ქვეყნ ქვეყნის ნაცნობაშ ჯობია ჩვენ ვართ მართო ნუ ერთმა მეუფემ მითხრა რომ არხარო მართალიო შენო ჩვენთან არის ღმერთიო ობოლი არავარ თო და მე ვიკითხე რა இმათან რა ღმერთი არ არის? இმათან இმათან ღმერთიც არის და ნატესა ვიცხოვდა. ამიტომ ჩვენ მარტო ვართ და რუსეთთან პირისპირ არ ვართ დარჩენილი, არ ვიყავით დარჩენილი. რა უნდა მოგცენ, ესე იგი, უკრაინაში შეხედეთ რა. ირაღი მოგცენ, რომ უფრო მეტი ხალხო და მეტი უკრაინელი, თორე ვინთან მე თუმეტეს ახერთ ის საზღვრთან არის, თვითონე შინიათ. გეიგე? იმიტომ აცდიან რო არ მივიდეს საზღვრთან ახლოს ჩვენ რა ზრა საექსპედიციო корпуსი მოვა франგული ლეგიონი თუ ისა თუ ვინ ვინ რა ჩვენ მარტო ვართ დარჩენილი ჩვენ მიტოებული სიტყვის მეტი არაფერი არა და ისი იმ სიტყვაზე კი ამპერსებიც ხო გამოგვიგზავნეს და წალიც ხო გამოგვიგზავნეს იმაზეც გახვეציნები იმ სიტყვაზე რა ესე მოიქეცი ესე მოიქეცი ესენი რაც ხო გამოხატეს და შეშფოთება ხო გამოხატეს ამიტომ ჩათვალეთ რომ მარტო ვართ ჩვენ დიდი ხანია მარტო ვართ პირისპირ ამც უფრო ხარ ძალიან რო ეს საინტერესო გადაცემა დასრულდა მაგრამ იმედია გავაგზავნებთ ამ დიალოგს ეს არის მნიშვნელოვანი დიალოგია რო გამოუკვეთოთ ქართული სახელმწიფო ინტერესის პარადიგმები და ის ძიტელი ხაზები გავავლოთ რომელიც ეც გადის მსოფლიოის გეოპოლიტიკის ავანჩავანი რომელიც ამც უფრო ხაროთ ჩვენ ამ პროცესებს მიღმა ვართ დარჩენილები და არგო ინტერესებს რა ხდება მსოფლიოში უყურებ მხოლოდ დასავლეთის თვალით, უყურებ მხოლოდ ამერიკის თვალით, უყურებ მხოლოდ უკრაინის თვალით. სინამდვილეში, მსოფლიოში გაცილებით ახალი რეალობები ყალიბდება და ახალი წესრიგი ყალიბდება, რომელშიც მე მეშიニーარო საქართველოს ისე არ მოხდეს, რომ გაიჭრთოს ამ ახალ რეალობებს. წელს იქნება დიდი ცვლებები ჩვენ რეგიონში და ჩვენთან. მე მაგას გეუბნები, წლის ბოლომდე ნახოთ. සුս ხორამა იქნება საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა ლევან, მადლობა ჩვენს телемаყურებლებს, მადლობა თქვენი კითხვისთვის, მადლობა თქვენი აქტიურობისთვის და ჩვენ კიდევ კიდდებით რომ ყოველთვის სიმართლეს გეტყვით პიროვნელად. მადლობა. მომალე შეხვდരാმდე. ხვალ ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი ხანიშვილი და სופრეს მეურნეობაზე და ეკონომიკაზე ვილაპარაკებთ ტრადიციულად.